საღამომშვიდობის პირდაპირ ეთერშია ქრონიკა საათზე ახალ ამბებს ნანალი ჯავაბი ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობთ. საღამომშვიდობის გამოშვებაში დღეს ნახავთ. ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილის მიმართ მიზანმიმართულ პროვოკაციებზე საუბრობს. ევროპა და ნატო და დასავლეთი ისევეა თქვენთან ახლოს, როგორც კრიალოსანი ვირთან. ის სამარცხვინო კამპანია, რომელიც თქვენი მხრიდან წარიმართება, ქალბატონი კანდიდატის მიმართ, არც კაცობა, არც რაღაცა არაფერი არ შეიძლება ამას ეწოდოს. გენდერული ნიშნით სპეკულირებას ნუეწევით. თქვენი დასახელებულია ქალბატონი, თქვენი კანდიდატია. მართველი გუნდი ოპოზიციის საარჩევნო კამპანიას შავ პიარზე და პიროვნულ შეურაცხყოფაზე აგებულს უწოდებს. სკანდალური დაკავება ჯანდაცვის სამინისტროში, სააფთიაქო ნარკომანიის ლობირების ბრალდებით სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოს უფროსი და 5 აფთიაქის ხელმძღვანელი დააკავეს. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელი გია თვალავაძე ბოროტად იყენებდა თავის სამსახურებრივ უფლებამოსილებას. არ ახდენდა შესაბამის რეაგირებას ცხელ ხაზზე შესულ შეტყობინებებზე. ბრალს არ აღიარებს თვალავაძე წარდგენილ ბრალდებაში. თავს დამნაშავედ არ ცნობს. შესულდება თუ არა პატრიარქის მოწოდება და გაიწვევენ თუ არა პარლამენტიდან კანონპროექტს, რომლის განხილვაც შეჭერდა. სხვანაირი ინფორმაცია მიეწოდა სამწუხარო საზოგადოებას. ამ სიმართლეს ჩვენ ყველა შემთხვევაში დავამტკიცებთ. ეს არის ფასი იმ კიდევ გავიმეორებ არათანმიმდევრული პოლიტიკის, მათ შორის ნარკოპოლიტიკის. კანაფის წარმოება ექსპორტის შესახებ საკუთარ ინიციატივაზე გადაწყვეტილებას მთავრობა სავარაუდოდ ამერიკაში ვიზიტის დასრულების შემდეგ მიიღებს. საქართველოს პრემიერის შეხვედრა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან. ქართული დელეგაცია ამერიკაში ვიზიტს განაგრძობს. საკმაოდ მაღალი შეფასება მიეცა იმ მიმდინარე რეფორმებს, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს. საქართველოს პრემიერი ისაუბრებს როგორც ქვეყნის წინაშე არსებულ პრობლემებზე, ასევე იმ სამშვიდობო ინიციატივაზე, რომელიც საქართველოს აქვს. გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიის დელეგატებს მამუკა ბახტაძე სიტყვით მიმართავს. დანაშაულისა და უსაფრთხოების ინდექსში საქართველოს პოზიცია გაიუმჯობესა და 115 ქვეყანას შორის მეხუთე ადგილზეა. ნუმბეუს მიერ გამოქვეყნებული მონაცემები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ამ უკანასკნელს ისეთი მსხვილი და გავლენიანი საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტოები იყენებენ და ენდობიან, როგორებიც არის მაგალითად Times-ი, ეკონომისტი. წინა წელთან შედარებით ამ ინდექსით თბილისის დაწინაურდა. ნატო და დასავლეთი ისევეა თქვენთან ახლოს, როგორც კრიალოსანი ვირთან. ასე მიმართა დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ რომან გოცირიძეს. საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ ის, რაც სალომე ზურაბიშვილის მიმართ ხდება, სამარცხვინო კამპანიაა. ბიუროს დასრულების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ და ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ საგანგებო ბრიფინგი პარტიის ოფისში გამართა და განაცხადა, რომ ოპონენტები წარმართავენ შავ პიარზე, დეზინფორმაციაზე, პიროვნულ შეურაცხყოფასა და პროვოკაციებზე აგებულ წინასაარჩევნო კამპანიას. ამის მიზანი კი ხელოვნური დესტაბილიზაციის გამოწვევაა. მორიგი ასეთი პროვოკაცია ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა დღეს მოაწყვეს ჯერ ბათუმში, შემდეგ კი ქობულეთში. ადამიანი, რომელმაც დღეს სალომე ზურაბიშვილის შეხვედრის ჩაშლას სცადა, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი და გრიგოლ ვაშაძის მხარდამჭერია. ქართულმა ოცნებამ დიპლომატიური კორპუსი და სადამკვირვებლო მისიები სავარაუდო პროვოკაციების შესახებ საქმის კურსში წინასწარ ჩააყენა. ნანუკა ქაჯაია ისაუბრებს ახლა დეტალურად ამ თემაზე პირდაპირ ეთერში. ნანუკა, როგორც ცნობილია, სალომე ზურაბიშვილმა ცოტა ხნის წინ აჭარაში დაასრულა წინასაარჩევნო შეხვედრები. კიდევ რაიმე ინციდენტი ხომ არ მომხდარა? ლევან, ხელვაჩაურში გამართული შეხვედრა ცოტა ხნის წინ დასრულდა ინციდენტების გარეშე. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამჯერად სალომე ზურაბიშვილს აქციით არ დახვედრიან. აჭარაში დაასრულა საარჩევნო კამპანია დამოუკიდებელმა კანდიდატმა, განსაკუთრებული ყურადღება დასაქმებაზე, განათლებაზე, ემიგრაციასა და ასევე პრეზიდენტის უფლებამოსილებაზე გაამახვილა. ეს არის მიზანმიმართული ცილისწამებლური კამპანია, რომელიც ემსახურება ერთადერთ რამეს, რომ მოახდინოს დამოუკიდებელი კანდიდატის დისკრედიტაცია, მაგრამ ამის ფონზე ჩვენ ხედავთ, როგორც წარმატებულ შეხვედრებს ატარებს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, მას ძალიან სერიოზული მხარდაჭერა აქვს რეგიონებში, მას ძალიან სერიოზული მხარდაჭერა აქვს ქალაქ თბილისში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში კანონის უზენაესობა იყოს დაცული, გამოხატვის თავისუფლება იყოს დაცული. ჩვენ ხედავთ, რომ ცალკეულ შემთხვევებში მე მიჭირს რომ დავარქვა ოპონენტები ახერხებენ ისეთი ტიპის ბინძური პროვოკაციების მოწყობას, დაკვეთილი პროვოკაციების მოწყობას, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს ისეთ ბეჭდავ სურათს, როგორც ახლა ვიხილეთ ბათუმში, როდესაც ერთი ადამიანი
პრაქტიკულად ეწინააღმდეგებოდა მთელ ბათუმურ და აჭარულ საზოგადოებას და მიიღო კიდეც პასუხად დარბაზიდან გაძევება. მე ვიმედოვნებ, რომ ეს ადამიანები ძალიან მალე მოეგებიან გოლს. აჭარაში დღეს არაერთი შეხვედრა გამართა სალომე ზურაბიშვილმა, ბათუმსა და ქობულეთში კი მას მცირე ინციდენტებით შეხვდნენ. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა გააპროტესტეს პრეზიდენტად სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურა, რა მოთხოვნები აქვთ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებსა და როგორი არის სალომე ზურაბიშვილისა და მართველი გუნდის პასუხი, ნახავთ ჩვენ სიუჟეტში. სალომე ზურაბიშვილს ამომრჩეველთან გამართული შეხვედრისას სიტყვით გამოსვლა ქობულეთელმა ასლან ვაშაყმაძემ შეაწყვეტინა, რომელიც ნაციონალური მოძრაობისა და გრიგოლ ვაშაძის აქტივისტია. ზურაბიშვილს ის აგვისტოს ომთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებების გამო აკრიტიკებდა. პროტესტის ამ ფორმით გამოხატვის შემდეგ ის გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბში ნახეს და ფოტოები ქრონიკას მოაწოდეს. არ აქვს საქართველოს პრეზიდენტობის უფლება მაგ ქალბატონს. Რო გახდეს საქართველოს პრეზიდენტი არ აქვს უფლება. და რატო რითი თქვა გინდათ რა? თავისი სიტყვებიდან გამომდინარე, რომ საქართველოს დაიწყო ომი და ადანაშაულა მაგაში. ზურაბიშვილი ვაშაყმაძის პროტესტზე არ გაბრაზებულა. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ის ქობულეთშიც მშვიდად შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ დამოუკიდებელი კანდიდატი ოპოზიციური გაერთიანების აქტივისტებთან მივიდა. ამას შეფასება მე კი არ უნდა მივცე. შეფასებას მიცემს ამომრჩეველი 28 ოქტომბერს, როცა აირჩევს 48 ნომერს. ეს ზურაბიშვილის საარჩევნო კამპანიის მსვლელობის პარალელურად დაგეგმილი ნაციონალების პირველი აქცია არ არის. დამოუკიდებელი კანდიდატის ამომრჩეველთან შეხვედრა ნაციონალურმა მოძრაობამ ქუთაისშიც გააპროტესტა. დამოუკიდებელი კანდიდატის წინა საარჩევნო კამპანიისთვის ხელი შეშლა მმართველმა გუნდმა გააპროტესტა. ირაკლი კობახიძის განცხადებით ოცნება სურს წარმართოს ევროპული სტილის კამპანია, სადაც სუბიექტები ერთმანეთს ესაუბრებიან საკუთარ ხედვებზე. პარლამენტის თავმჯდომარე მიმდინარე პროცესებს მართული და პროვოკაციული უწოდა. ჩვენი საარჩევნო ოპონენტები წარმართავენ ისეთ კამპანიას, რომელიც აგებულია იაფასიან შავ პიარზე, დეზინფორმაციაზე, პიროვნულ შეურაცხყოფაზე და პროვოკაციებზე. ამ ყველაფრის მიზანია დესტაბილიზაციის ხელოვნურად გამოწვევა, რასაც ჩვენ ბუნებრივია არ დაუშვებთ. ისინი მიზანმიმართულად ყველა შეხვედრაზე ცდილობენ ჩაშალონ შეხვედრები, შეურაცხყოფა მიაყენონ პრეზიდენტობის კანდიდატს. ეს არის ჩვეულებრივი მათი სტილი, ისინი ჩარჩენილები არიან კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას წარსულში, რასაც აკეთებდნენ 2012 წელს, 2012 წლამდე, იგივე მეთოდებით, სიცრუით, ტყუილით, შანტაჟით, შავი პიარით, ხელი შეშლა და ასე შემდეგ აგრძელებენ ჩვეულ რეჟიმში, როგორც მათ ჩვევია და ჩვენ საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ისინი ჩავტოვოთ ამ წარსულში და არ გამოვიდნენ და დარჩნენ იქ, სადაც არიან. ირაკლი კობახიძეს საგანგებო განცხადებით უპასუხეს ნაციონალურ მოძრაობაში. ეს არის გაერთიანება ძალა ერთობაშია და აქ შედის ძალიან ბევრი პოლიტიკური, საზოგადოებრივად აქტიური ადამიანი და სწორედ ამ დიდი გაერთიანების გეშინიათ თქვენ და სწორედ ამიტოა რომ ყველა კვლევა თქვენ გიჩვენებთ რომ თქვენი დღეები დათვლილია და ამ არჩევნებში იგებს გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია ჩვენი კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე და იმიტომაც არის რომ ასეთ არაადეკვატურ განცხადებებს ვისმენთ. საგანგებო ბრიფინგამდე კობახიძის პირველი მწვავე კრიტიკა დღეს ოპოზიციამ ბიუროს ხდომაზეც მოისმინა. ის რაც სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით ხდება სამარცხვინო კამპანია. ასე აფასებს პარლამენტის თავმჯდომარე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების აქტივობას რეგიონებში. ის სამარცხვინო კამპანია, რომელიც თქვენი მხრიდან წარიმართება, ქალბატონი კანდიდატის მიმართ, ამასაც ხაზს გაუსვავ, არც კაცობა, არც რაღაცა არაფერი არ შეიძლება ამას ეწოდოს, რაც ხდება დღეს იმ შავი პიარის სახით, რომელიც ღია წარმოებს ნაციონალურ მოძრაობის და მის სატელიტი პარტიების მხრიდან. ასე თქვენ ევროპასთან ვერ დაახლოვდები და არც გაქვთ ამის სურვილი, ეს პირდაპირ ჩანს. ევროპა და ნატო და დასავლეთი ისევია თქვენთან ახლოს, როგორც კრიალუსანი ვირთან შემიძლია პირდაპირ გითხრათ. ბატონო ირაკლი, ქალბატონობით, ასე ვთქვათ, გენდერული ნიშნით სპეკულირებას ნუ ვეწევით. თქვენი დასახელებულია ქალბატონი, თქვენი კანდიდატია და ფაქტობრივად დღეს ის არის გაკოტრებული კანდიდატი. თქვენ იცით ეს ძალიან კარგად. ხოლო ის პრეტენზიები, რაც აქვს საზოგადოებას. ბატონო რომან, გაკოტრებული პარტია 6 კაცით კანტიკუნდად საქართველოს პარლამენტში.
ის რომ დღეს აჭარაში სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ პროვოკაცია იყო მოსალოდნელი, ქართული ოცნება წინასწარ საუბრობდა. პარტიამ დღეს დილით განცხადებაც გაავრცელა. ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ მოუწოდა მხარდამჭერებს არ აყვნენ პროვოკაციის მცდელობას და დესტაბილიზაციის ნებისმიერი მცდელობის შემთხვევაში შეინარჩუნონ სიმშვიდე. საარჩევნო კამპანია აქტიურად მიმდინარეობს. ყველა პრეზიდენტობის კანდიდატი ხვდება საკუთარ ამომრჩეველს, ამის პარალელურად კი მთავარი საგამოძიებო უწყება გამოძიებას აწარმოებს CSKO-ში გაყალბებულ სიებთან დაკავშირებით, რომელიც ოპოზიციურმა გაერთიანება ძალა ერთობაში წარადგინა და პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის პირად მონაცემებთან ერთად ამ ხელმოწერებში წარდგენილი იყო და ჩაწერილი იყო გარდაცვლილებისა და ემიგრანტების პირადი მონაცემები. დღეს მთავარ პროკურატურაში CSKO-ს 4 წარმომადგენელი მოიკითხა სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით. მუშაობ თუ არა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და ვესწრებოდი თუ არა მხარდამჭერთა სიების შემოწმებას. დაუპასუხეთ შემდგომ ვესწრებოდით? ვესწრებოდი. დიახ, როგორ მოხდა ამ სიების შემოწმება გადაინებისით? როგორც არის წესი დადგენილი ის? აი როგორც არის წესი დადგენილი ის, ჩვეულებრივად როგორც ამოწმება. სიები რომელიც თქვენ ჩაიბარეთ იყო ზუსტი და არ იყო გადაცნობები. ანუ არ იყო გაყალბებული. ეს ჩემი პრეროგატივა არ არის კომისიის წევრის, სარეგისტრაციო სამსახურის პრეროგატივაა ის. თქვენ ხო ესწრებოდით ბატონო დიმიტრი? ნუ ჩვენ ვეწრებოდით პერიოდულად ვეწრებით, გვაქვს უფლებამოსილება რომ დავაკვირდეთ პროცესს. ანუ უზუსტობებზე თქვენ მედიისგან გაიგეთ ბატონო დიმიტრი? გარკვეული უზუსტობების შესახებ მედიიდან გავიგეთ. იმედში გასული სიუჟეტი შემოგვიდგეთ. თქვენ არ გქონდათ ინფორმაცია რომ გარდაცვლილები იყავდა ციაში შეყვანილი ოპოზიცია? მამუკა ბახტაძეზე გქონდათ პრემიერის? კი, გავიგე. ისეც მედიისგან? არა, ადგილზე ვიყავი, როცა ეს აღმოჩნდა. რა გქონდათ ოპოზიციის არგუმენტი რა იყო როცა? მე არ მეკითხავს. ხო ესწრებოდნენ. მე არ მეკითხავს მათთვის ახლა არგუმენტების შესახებ. გარდაცვლილთა სიებთან დაკავშირებით იქნება, რომელიც ბოლო პერიოდში რაზეც იყო საუბარი. კომისიის წევრები უშუალოდ არ მონაწილეობენ, როგორც ეგეთი მათ აქვთ უფლებამოსილება რომ დააკვირდნენ პროცესს. ჩვენს კომისიის წევრები შიგადაშიგ ვაკვირდებოდით ამ პროცესს, როგორ მიმდინარეობდა გადამოწმება. იმაზე მეტი ფურცელი სხვადასხვა ბევრ პარტიას აღმოჩნდა, ეს ოქმდება, ითვლება და შესაბამისად აქტში იწერება ეს ზედმეტობაც. კითხვები ეხებოდა ზოგადად რა პროცედურებია საარჩევნო სუბიექტის რეგისტრაცია და მხარდამჭერთა სიების შემოწმების პროცედურა როგორ მიმდინარეობს. როგორ ხდება გადამოწმება. აინტერესებდა ასეთ ფაქტს გქონდა თუ არა ადგილი. მე მოვაწოდე ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია კონკრეტულ პროცესს არ შევსწრები ვარ და ამიტომ დამატებით დეტალური ინფორმაციას არ ვფლობ. დაიკითხა ზოგადად წევრები, რადგან ამ პროცესზე დაკვირვების უფლება აქვთ კანონით და ამიტომ გამოიკითხენ წევრები, ფლობენ თუ არა რაიმე ინფორმაციას კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. ანუ ზოგადად ფლობენ თუ არა რაიმეს ამ კუთხით დაიბარენ წევრები. საარჩევნო სიების სავარაუდო გაყალბებას დღეს გამოეხმაურა ოპოზიციური გაერთიანება ძალა ერთობაში და უმცირესობა აცხადებს, რომ მას შემდეგ რაც CSKO-ში მათ წარადგინეს ხელმოწერები, აღმოჩნდა, რომ 700 დამატებითი ხელმოწერა იყო წარდგენილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, მიმდინარე მოვლენებში კი უმცირესობა სუსად ანაშაულებს. 986 ფურცელი ჩავაბარეთ და გახსნის დროს აღმოჩნდა 1012 ფურცელი. ანუ 26 ფურცელი 700-მდე ხელმოწერა ზედმეტი აღმოჩნდა. ანუ თუ არ დათვალეს თავის დროზე, მერე გახსნის დროს რამდენადაა ლუკი დაცული, ამას თქვენ თვითონ ხედავთ. გახსნის შემდეგ გამოცვალეს, არ გამოცვალეს, რა გააკეთეს, ეს არის სუსის, მასთან აფილირებული CSKO-s და მოსკოვის და სუკის კგბ-ის ერთიანი ქმედებები. CSKO-ში გაყალბებული სიების წარდგენა არ უკვის პარლამენტის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის სტილი და ისინი ამ მომრჩევლებს არცემენ პატივს. მინდა კიდევ ერთხელ ყურადღება გავამახვილო იმ პრობლემაზე, რომელიც არის დაკავშირებული გაყალბებულ მხარდამჭერთა სიებთან. ესეც არის ნაცმოძრაობის სტილი. ისინი პატივს არცემენ არც საკუთარ ამომრჩეველს, არც ხვის ამომრჩეველს და მათ წარადგენეს გაყალბებული საარჩევნო სიები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული ყველაფერთან ერთად. CSKO-ში შეტანილ გაყალბებულ სიებთან დაკავშირებით გამოძიებას აგრძელებს მთავარი პროკურატურა კომისიის წევრებთან ერთად სავარაუდოდ გამოკითხვაზე მისვლა მოუწევთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებსაც. მადლობ ნანუკა, ეს ნანუკა ქაჯაია იყო.
განვაგრძობთ გამოშვებას სკანდალური დაკავება ჯანდაცვის სამინისტროში. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს უფროსი გია თვალავაძე დღეს დილით საკუთარი კაბინეტიდან აიყვანეს. მასთან ერთად დაპატიმრებულია 5 ადამიანი, ისინი სხვადასხვა აფთიაქის მფლობელები არიან და თანამშრომლები არიან. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს ინფორმაციით თბილისისა და გორის 15 აფთიაქში ფსიქოტროპული საშუალებები უკონტროლოდ იყიდებოდა. გია თვალავაძის გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავება. ლობირებდა თუ არა ჯანდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსანის სააფთიაქო ნარკომანიას ეს ახლა გამოძიებამ უნდა დაადგინოს. ვასილ დაბუნდაშვილი მუშაობდა თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დაკავებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. საერთო ჯამში ამ საქმეზე დაკავებული არის 6 ადამიანი. ერთი არის ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, 5 კი სხვადასხვა აფთიაქის ხელმძღვანელი. დღეს ცნობილი არის, რომ ამ საქმეში ასევე დევს ფარული აუდიო და ვიდეო მტკიცებულებები. ერთ-ერთი დაკავებული, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელია, საუბარი არის გია თვალთვალზეზე. მას ხელბორკილები დღეს დაადეს მისსავე სამუშაო კაბინეტში. ბრალის წარდგენა მოხდა ცოტა ხნის წინ, თუმცა დაკავებული ბრალს არ აღიარებს და დუმილის უფლებას იყენებს. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების ხელმძღვანელს ხელბორკილები დღეს დილით საკუთარ კაბინეტში დაადეს. ჯანდაცვის სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი გია თვალავაძე სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ბრალდებით აიყვანეს. სუსის ინფორმაციით თვალავაძე არ ახდენდა რეაგირებას ცხელ ხაზზე შემოსულ შეტყობინებებზე, რომლებიც ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ რეალიზებას ეხებოდა. გამოძიებამ დაადგინა, რომ თბილისსა და გორში მდებარე 15 სააფთიაქო დაწესებულებაში უკონტროლოდ ხორციელდებოდა ფსიქოტროპული საშუალებების რეალიზაცია. თავის მხრივ, სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელი გია თვალავაძე ბოროტად იყენებდა თავის სამსახურებრივ უფლებამოსილებას. არ ახდენდა შესაბამის რეაგირებას ცხელ ხაზზე შესულ შეტყობინებებზე. ურეცეპტოდ გაყიდული მედიკამენტების გამო დაკავებულია 5 აფთიაქის ხელმძღვანელი. ანტიკორუფციულმა სააგენტომ ამავე საქმეზე სისხლის სამართლის პასუხისგებაში 20 ადამიანი მისცა. სუსის წარმომადგენლებმა გამოძიების მიმდინარეობისას ამ საქმეზე რამდენიმე საკონტროლო შესყიდვაც განახორციელეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა აღნიშნული სისხლის სამართლის საქმეზე ჯამში პასუხისგებაში მისცეს 20 პირი, რომელთა მიერ უკანონო სამეწარმეო საქმიანობისა და ფსიქოტროპული საშუალებების ურეცეპტოდ რეალიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა საერთო ჯამში შეადგინა 4,94,709 ლარი. რეგულირების სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელის დაკავების შესახებ ზუსტ ინფორმაციას არ ფლობენ ჯანდაცვის სამინისტროში, სადაც ამბობენ, რომ თვალავაძის საკითხზე გამოძიების შედეგებს ელოდებიან. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით სახელმწიფო ფსიქოტროპული ნივთიერებების ურეცეპტო ბრუნვას მკაცრად ებრძვის. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს თანამშრომელს ბრალი წაეყენა სხვადასხვა აფთიაქიდან ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ გარცემაზე არაეფექტურ სისტემურ რეაგირებაში. დიდი იმედი გვაქვს გამოძიებას სრულყოფილად და უმოკლეს ვადებში დაადგენს სრულსურათს, რაც შესაძლებლობას მოგცემს საბოლოოდ დავამარცხოთ სააფთიაქო ნარკომანია. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ სააფთიაქო ნარკომანიის გაჯანსაღებისათვის პასუხისმგებელი პირები, ანუ ხელს უწყობენ ამ სისტემის გაჯანსაღებას, არამედ ეჭვმიტანელი არიან სააფთიაქო ნარკომანის ხელშეწყობაში. ეს სამწუხაროა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ყველას, რომ სახელმწიფო იქნება დაუნდობელი ნარკოტიკების გასაღების მხრივ, სადაც არ უნდა იყოს ეს. რა პოზიცია აქვს გია თვალავაძის ოჯახს ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებაზე უცნობია. თვალავაძის მეზობლების განმარტებით ოჯახის წევრები თბილისში არ იმყოფებიან. მათი ინფორმაციით დაკავებულის მეუღლემ საქართველოს შაბათს დატოვა. გია თვალავაძის ინტერესებს ადვოკატი ლალი აფციაური იცავს. მისი განცხადებით დაკავებული ბრალს არ აღიარებს. დილიდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში საქმის მასალების გასაცნობად იმყოფებოდნენ სხვა დაკავებულების ადვოკატებიც. ბრალს არ აღიარებს თვალავაძე წარდგენილ ბრალდებაში. თავს დამნაშავედ არ ცნობს, 332 მუხლია. საქმის მასალებში რა არის და რა მტკიცებულებებია, ამაზე რა თქმა უნდა ჯერ არ შემიძლია საუბარი. ვისაუბრებ იმის შემდეგ, როდესაც ვნახავ საქმის მასალებს. ჩემი დაცვის ყოფი პატიმრობაში არ არის აყვანილი, ისევე როგორც სხვა დანარჩენი 14 აფთიაქის მეპატრონე, 6 მათგანი 5 არის თუ არ ვცდები აფთიაქის მეპატრონე და 1 არის ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომელი. დანარჩენი ამ ეტაპზე არაფერი არ არის ცნობილი, გადმოგვეცა მტკიცებულებები, გავეცნობით, თვით არის ფარული ჩანაწერები, მიმოწერა და ასე შემდეგ.
ეს კადრები ქრონიკა ორი თვის წინ გადაიღო სახელმწიფო უსაფრთხოების ანტიკორუფციულმა სამსახურმა მაშინ თბილისსა და გორში რამდენიმე აფთიაქი დაუქა, სადაც ურეცეპტოდ ფსიქოტროპული მედიკამენტები საღდებოდა. ივლისში სამართალდამცველებმა ამ ობიექტებიდან სარეალიზაციოდ გამზადებული ასეულობით პრეპარატი ამოიღეს. გავრცელებული ცნობით მედიკამენტების ურეცეპტოდ რეალიზებით მიღებულმა შემოსავალმა 4 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. გაიწვევენ თუ არა სასწრაფოდ პარლამენტიდან კანაფის სამედიცინო და კოსმეტიკური მიზნით კულტივაციისა და ექსპორტის შესახებ კანონპროექტს მთავრობის მეთაურის ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში დაბრუნების შემდეგ გახდება ცნობილი. რადგან დოკუმენტის ინიციატორი მთავრობაა, მისი გაწვევაც სწორედ მათი პრეროგატივაა. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს განაცხადა, რომ საკითხზე მსჯელობა და კონსულტაციები მაინც იგეგმება. ეს მმართველ გუნდს საკუთარი სიმართლის დასამტკიცებლად სჭირდება. აუცილებელია საზოგადოებისთვის იმის თქმა, რომ აქ საქმე არ ეხებოდა ნარკოტიკების არც წარმოებას, არც რეალიზებას, სხვანაირი ინფორმაცია მიეწოდა სამწუხაროდ საზოგადოებას. ამ სიმართლეს ჩვენ ყველა შემთხვევაში დავამტკიცებთ, როგორც არ უნდა გაგრძელდეს კანონპროექტის განხილვა მიღების პროცესი. პარლამენტის თავმჯდომარე კანაფის კულტივაცია ექსპორტის საკითხზე ისევ განხილვებს აანონსებს. საკანონმდებლო ორგანო მხოლოდ მას შემდეგ დადებს დასკვნას, რაც საზოგადოებრივ ჯგუფებთან, ექსპერტებთან და სასულიერო პირებთან განხილვები გაიმართება. თუმცა საპატრიარქოს საკუთარი პოზიცია დეკლარირებული აქვს და კანაფის კულტივაცია ექსპორტთან დაკავშირებით მმართველი გუნდისგან ახსნა განმარტებების მოსმენა არ სურს. საპარლამენტო უმრავლესობა კი საკუთარი არგუმენტების წარდგენას მაინც შეეცდება, თუმცა რა ფორმატში ამ ეტაპზე უცნობია. ჩვენ ვართ ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის წევრები და ჩვენი ვალდებულება არის რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ყველასთან გავმართოთ კონსულტაციები, საზოგადოებრივი აზრი შევკრიბოთ და ამის შემდეგ მივიღოთ სამართლიანი და დასაბუთებული გადაწყვეტილება. გაიწვევენ თუ არა კანონპროექტს პარლამენტიდან მმართველი გუნდი არ აკონკრეტებს და კანონპროექტის ინიციატორებზე მიუთითებს. რეგლამენტის მიხედვით დოკუმენტის გაწვევა სწორედ ინიციატორის, ანუ მთავრობის პრეროგატივაა. გაწვევა არის მთავრობის გადასაწყვეტი, იმიტომ რომ ის არის ინიციატორი. ჩვენ პროცედურას სხვა არ აქვს შეწყვეტის. ჩვენ შეგვიძლია შევაჩეროთ ეს პროცესი შეჩერებულია. სწორედ იმიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ადასტურებთ განსაკუთრებულ პატივისცემას მისი უწმინდესობის მიმართაც და საზოგადოების იმ ნაწილის მიმართაც, ვისაც ჰქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით ის რეაქციები. გაწვევის შესახებ გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზე უნდა მიიღონ, თუმცა ვინაიდან პრემიერ-მინისტრი ნიუ-იორკშია, ამ ეტაპზე უცნობია, როდის შეიკრიბება მინისტრთა კაბინეტი ამ თემაზე სამსჯელოდ. ინფორმაცია რაიმე დოკუმენტის გაწვევის შესახებ არ აქვს მთავრობის საპარლამენტო მდივანს. უბრალოდ ინფორმაცია არ მაქვს, აი ზუსტად თან არ არის ვიზიტით არიან პრემიერი და ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. შესაბამისად მთავრობის ხდომაზე ჯერ არ გავიდა, ეს საკითხი ამ კვირაში არ იქნება მთავრობის ხდომა, ვინაიდან არ არის პრემიერი. ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ მმართველი გუნდი კანონპროექტის განხილვას საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ შეეცდება. საპარლამენტო უმცირესობა უმრავლესობას გადაწყვეტილების მიღებას დაუყოვნებლივ სთხოვს. რა თქმა უნდა, ბევრი კითხვაა, სხვა კონსპირაციის თეორიაც წარმოიშობა, რატო ეს საჭირო, ხო, რატო აკეთებს ამას ხელისუფლება, რამის გადაფარვა უნდა, ქვეყანაში სიღარიბის პრობლემების, მათი მხარდაჭერილი კანდიდატის, ასე ვთქვათ, წარუმატებელი დებიუტის ამ საარჩევნო მარათონში, თუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში დღეს ასეთი ვითარებაა, რომ ხელისუფლება უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რაქნას, ხო? დაუპირისპირდეს მკვეთრად ეკლესიას და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის პოზიციას და არც დათმობა უნდა, ამიტომ რაღაც გაუგებარი განცხადებები არა კი არ გავიწევთ, ჯერჯერობით გავაგრძელებთ. ეს არის ფასი იმ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არათანმიმდევრული პოლიტიკის, მათ შორის ნარკოპოლიტიკის ინტერპრეტაცია, რომ შეჩერებულია და ასე შემდეგ ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ელოდებიან არჩევნების დამთავრებას და კვლავ შეეცდებიან შემდეგ პარლამენტში ამ კანონის გათხრებას, მაგრამ ეს ვერ მოხდება, ვინაიდან ამ კანონის წინააღმდეგ გაერთიანებულია მთელი საქართველო და ვისაც არ უნდა კონდეს მისი გათხრების იმედი, ეს არ მოხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ წარდგენილი კანონპროექტის მიხედვით კანაფის დათესვა ან კულტივაცია დასაშვები იქნება მხოლოდ შენობა ნაგებობაში. გარეშე პირის დაწესებულებაში დაშვება კი შესაძლებელი იქნება კონკრეტული მიზნით და დაწესებულების ხელმძღვანელის მიერ გაცემული ერთჯერადი საშვით. კანაფის სამედიცინო და კოსმეტიკური მიზნით ექსპორტის შესახებ კანონპროექტის განხილვა მმართველი გუნდის ინიციატივით ამ დროისთვის გაურკვეველი ვადით შეჩერებულია.
ქართული დელეგაცია ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიას შეუერთდა. პრემიერი მამუკა ბახტაძე დილიდან დაესწრო მაღალი დონის შეხვედრას თემაზე მსოფლიო ნარკოტიკების პრობლემების აღმოსაფხრელად. ამ შეხვედრაზე მთავარი მომხსენებელი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი იყო. დღესვე პრემიერის სიტყვით გამოვა ნელსონ მანდელას მშვიდობის სამიზეც პარალელურად საქართველოს მთავრობის მეთაურს აქვს მაღალი დონის პირისპირ შეხვედრებიც. სოფო ბერიძე საუბრობს ნიუ-იორკიდან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი უკვე შეხვდა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს ფედერიკა მოგერინის ამ შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს იქ არსებულ ჰუმანიტარულ მდგომარეობას, ასევე მამუკა ბახტაძემ და ფედერიკა მოგერინიმ განიხილეს საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი ევროპული ინტეგრაციის გზაზე, ისაუბრეს მთავრობის მიერ დაგეგმილ და უკვე განხორციელებულ რეფორმებზეც. ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რუსეთის პოლიტიკაზე მამუკა ბახტაძე ისაუბრებს სამიძე, რომელიც მშვიდობის თემას შეეხება, ასევე ის გამახვილებს ყურადღებას მცოცავ ოკუპაციაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილ სამართალდარღვევებზე. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრი ამ სესიის მონაწილეებს დეტალურად მიაწვდის ინფორმაციას მთავრობის ახალ სამშვიდობო ინიციატივასთან დაკავშირებით. ეს, როგორც ცნობილია, არის ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. მოგერინის მხრიდან საკმაოდ მაღალი შეფასება მიეცა იმ მიმდინარე რეფორმებს, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს, კერძოდ ეკონომიკურ რეფორმებს, ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით გადადგმულ ნაბიჯებს. მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ სიტუაციას. აღნიშნულ იქნა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი სიტუაცია მუდმივად იქნება ევროკავშირის რუსეთის ფედერაციასთან ორმხრივი ურთიერთობის დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი თემა. ეს დაიწყო პრემიერის ოფიციალური პროგრამა, მისი პირველი გამოსვლა შედგება ნელსონ მანდელას სამშვიდობო სამიტზე. საქართველოს პრემიერი ისაუბრებს როგორც ქვეყნის წინაშე არსებულ პრობლემებზე, ასევე იმ სამშვიდობო ინიციატივაზე, რომელიც საქართველოს აქვს. ერთ-ერთი პირველი ღონისძიება, რომელსაც ქართული დელეგაცია დაესწრო, ეს გახდათ უმაღლესი დონის შეხვედრა თემაზე მსოფლიო ნარკოტიკების გარეშე და ამ შეხვედრაზე მთავარი მომხსენებელი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი იყო, რომელმაც სიტყვით გამოსვლისას მოიყვანა სტატისტიკური მაჩვენებლები და თქვა, რომ 2000-დან 2015 წლამდე ნარკოტიკებით გარდაცვლილთა მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და სწორედ ამიტომ ის მსოფლიოს მოუწოდებს, რომ ყველა გაერთიანდეს ამ პრობლემის წინააღმდეგ. ლიდერებმა ისაუბრეს ასევე მსოფლიოში მშვიდობის მნიშვნელობაზეც. დღეს ჩვენ პირობავსდებთ, რომ ვიბრძოლებთ ნარკოტიკების წინააღმდეგ ერთად, რითაც მილიონობით ადამიანი სიცოცხლეს გადავარჩენთ მთელ მსოფლიოში. ნარკოტიკები არ არის მხოლოდ შეერთებული შტატების პრობლემა, ეს გლობალური პრობლემაა. მხოლოდ 2000-2015 წლებში ნარკოტიკების მოხმარებით გამოწვეული სიკვდილიანობის მაჩვენებელი 60%-ით არის გაზრდილი. ნარკოტიკების უკანონო ბრუნვა დაკავშირებულია არაკანონიერ ფინანსურ ნაკადებთან, კორუფციასა და ტერორიზმთან. ჩვენ ერთად უნდა ვებრძოლოთ ამ ეპიდემიას და ვუზრუნველყოთ ჩვენი შვილების მომავალი ნარკოტიკების გარეშე. ნარკოდამოკიდებულება აბსტრაქტული ცნება არ არის. ამ პრობლემამ შეიძლება ნებისმიერი ჩვენგანის კარზე მოაკაკუნოს. ამიტომ ყველა ჩვენგანის მოვალეობა დაუყოვნებლივ იმოქმედოს, სადგან მდგომარეობა საგანგაშოა. ოპიუმისა და კოკაინის წარმოება მსოფლიოში ასეთი მასშტაბის არასდროს ყოფილა. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ორი მიმართულებით. უნდა გავააქტიუროთ ნარკოტიკების ბრუნვასთან ბრძოლა და უნდა გავაუმჯობესოთ ნარკოდამოკიდებულთა მკურნალობის პროგრამები. პოლიტიკური დეკლარაცია, რომელსაც მივიღებთ, იქნება იმის ნიშანი, რომ ეს ფორუმი უმთავრეს როლს ასრულებს მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის გლობალურ შეთანხმებაში. დეკლარაციით კიდევ ერთხელ მტკიცდება სახელმწიფოთა სუვერენიტეტისადმი, მათი ტერიტორიული მთლიანობისა და პოლიტიკური დამოუკიდებლობისადმი ჩვენი უცვლელი პოზიცია. რაც შეეხება ქართული დელეგაციის დღევანდელ შეხვედრებს, პრემიერ-მინისტრი სულ ცოტა ხანში შეხვდება საკუთარ ესტონელ და ბულგარელ კოლეგებს და დღესვე მამუკა ბახტაძეს გაეროს გენერალური მდივანი უმასპინძლებს. უსაფრთხო ქვეყნებისა და ქალაქების რეიტინგში წელს საქართველოს პოზიცია გაიუმჯობესა და 115 ქვეყანას შორის მეხუთე ადგილი დაიკავა. რამდენად დაცულად გრძნობენ ამა თუ იმ ქვეყნისა და ქალაქში თავს ამ კითხვებს კვლევით პორტალ ნამბიოზე ათასობით ადამიანი პასუხობს. ანალოგიური კითხვები ქრონიკამ დღეს თბილისში მყოფ ტურისტებსაც დაუსვა და კვლევის იდენტური პასუხები მიიღო. წინა წელთან შედარებით უსაფრთხოების ინდექსით თბილისის დაწინაურდა. გრძნობთ თუ არა თავს უსაფრთხოდ ქალაქში ღამით სეირნობისას. ფიქრობ თუ არა რომ ქუჩაში შეიძლება უცხო ადამიანი დაგესხათ თავს. რამდენად უსაფრთხოა ღამით ავტომობილის გარეთ დატოვება. ამ და სხვა კითხვებს კვლევით პორტალ ნამბიოზე ათასობით ადამიანი პასუხობს. შედეგად კი უსაფრთხო ქვეყნებისა და ქალაქების რეიტინგი დგება. წელს საქართველოს პოზიცია გაიუმჯობესა და 115 ქვეყანას შორის უსაფრთხოებით მეხუთე ადგილი დაიკავა.
საქართველოსთვის ნუბეუს მიერ გამოქვეყნებული მონაცემები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ამ უკანასკნელს ისეთი მსხვილი და გავლენიანი საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტოები იყენებენ და ენდობიან, როგორებიც არის მაგალითად Times-ი, ეკონომისტი, Washington Post-ი, New York Times-ი და სხვები. რამდენად უსაფრთხოდ გრძნობენ თავს საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. ეს შეკითხვა დღეს ტურისტებსაც დავუსვით. გამოკითხვისას მიღებული პასუხები კვლევის შედეგების მსგავსია, თუმცა ტურისტებს გარკვეული შენიშვნებიც აქვთ. პირველად ვარ საქართველოში თავს დაცულად ვგრძნობ, თუმცა ქალაქში ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ფულს გთხოვს. ეს ცოტა არაკომფორტულია. ესტონეთიდან ჩამოვედი 12 სექტემბრის შემდეგ საქართველოში ვარ. თავიდანვე შევნიშნე, რომ ქალაქში ბევრი პოლიციელია და ნებისმიერ დროს შემიძლია მივმართო. ხალხი კი ძალიან კეთილგანწყობილია. ბათუმში ვიყავით 9 დღე, ნამდვილად უსაფრთხო ქალაქია, ნებისმიერ ადგილზე დაცულად გრძნობ თავს, თუნდაც შუაღამე იყოს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ რეიტინგში პოზიციების გაუმჯობესება ლოგიკურია, რადგან საქართველომ დანაშაულთან ბრძოლისა და უსაფრთხოებისთვის არაერთი ნაბიჯი გადადგა. ოპოზიცია კი მიიჩნევს, რომ ეს მონაცემები წინა ხელისუფლების დროს გატარებული რეფორმების შედეგია. საქართველომ ძალიან დიდი ნაბიჯები გადადგა ამ მიმართულებით 2011 და 12 წლებში. სწორედ მაშინ ჩატარდა უსაფრთხოების კვლევები, რომელიც ოდნავ დაგვიანებით აისახება უკვე საერთაშორისო რეიტინგებზე. ამიტომ რეალურად დანაშაულის დონე როგორი გვაქვს, ამასთან დაკავშირებით შესაძლებელია სოციოლოგიური კვლევა ვიქტიმიზაციის და ასევე დასახვეწია სტატისტიკის სისტემა, რომელიც ამ ბოლო ხანებში განახლდა მისი გამოქვეყნება. ის რეფორმები, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს ხორციელდება, ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, ტექნოლოგიური გადაიარაღება, მომავალში ჩვენ მოგცემს კიდევ უკეთეს პოზიციებს და მეტ უსაფრთხოებას ჩვენი საზოგადოებისთვის. წინა წელთან შედარებით უსაფრთხოების ინდექსით დაწინაურებულია თბილისიც. დედაქალაქმა რეიტინგში მე-19 ადგილიდან მე-16-ზე გადაინაცვლა. ყოფილი პრემიერი და მსჯავრდებული ვანო მერაბიშვილი არ ადასტურებს ნაციონალური მოძრაობის და მისივე ადვოკატების მიერ გავრცელებული ინფორმაციას, რომ ის თითქოს მოწამლეს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საათობრივად უარესდება. ვანო მერაბიშვილი, რომელსაც თვალის პრობლემა ნამდვილად აქვს და ნერვული გზების დაზიანების დიაგნოზი დაუსვეს, დღეს ამ თემაზე საკუთარ მოძღვარსაც ესაუბრა. აღმოჩნდა, რომ მერაბიშვილი ჯანდაცვის სერვისითაც კმაყოფილია და მკურნალობას განაგრძობს. არ ვიცით რა იმალება ჰორნერის სინდრომის უკან. ეს არის ინტოქსიკაცია თუ ეს არის სიმსივნური დაავადებები. ჰორნერის სინდრომი ანუ ნერვული გზების დაზიანება. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი უკვე 2 თვეა ამ დიაგნოზით მკურნალობს. რამ გამოიწვია დაავადება მედიკოსებს პასუხი არ აქვთ. მსჯავრდებული ყოფილი მაღალჩინოსნის ადვოკატები ამტკიცებენ, რომ მერაბიშვილის ჯანმრთელობის გაუარესება კვებითი ინტოქსიკაციის შედეგია. თუ არ ყოფნით პროფესიონალიზმი არასოდეს შესაბამისი კლინიკებში ვერ უდგენენ ამის გამოწვევის მიზეზს, უნდა იხმარო ყველა კომუნო რომ დაუდგინდეს ამის გამოწვევის მიზეზები. რა არის რითი არის გამოწვეული ეს მისი სინდრომი? საუბრებს ამაზე, რომ შეიძლება ვინმეს მოეწამლა ამის მიზეზი. არა, ეგრე არ არის ლაპარაკი, რომ შეიძლება ვინმეს მოეწამლა და საერთოდ ამ თემაზე საუბარიც არ არის. ადვოკატებისგან განსხვავებულია თავად ვანო მერაბიშვილის პოზიცია. ის დღეს ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში ახალქალაქისა და კუმურდოს მიტროპოლიტმა მოინახულა. მოძღვართან მერაბიშვილის 1 საათიანი საუბრის მთავარი თემა ქართველი ექიმების მიერ დასმული დიაგნოზი იყო. მიტროპოლიტი აცხადებს, რომ დიაგნოზი საზღვარგარეთ უნდა გადამოწმდეს, ამისთვის კი მსჯავრდებული ციხეში კარგად მოქცევის გამო ვადამდე უნდა გაათავისუფლონ. ვადამდელი პირობითი გათავისუფლება ეხება დიდი ხანია, უკვე უდოს რო ეძახიან, ხო და არ ვიცი ახლა არ შეიძლება რომ უცხოეთში გაიგზავნოს და დავადგინოთ რა, ახლა რატო უნდა მოკტეს ადამიანი ციხეში. ცოტა გადაჭარბებულად თქვეს რომ ვერ იცნობ ნამდვილად, მაგრამ ჩაწეული აქვს ეს თვალი. თვეზე მეტია იკვლევენ და ვერაფერი ვერ დაუდგინეს, უბრალოდ ზუსტად ვერ დაუდგინეს დიაგნოზი. სტაბილური პაციენტია. საშიში არაფერი არ არის. ვანო მერაბიშვილის პირადი ექიმი პაციენტის საზღვარგარეთ მკურნალობის აუცილებლობას ვერ ხედავს. იგი ამბობს, რომ ყოფილი მაღალჩინოსნის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, სამედიცინო გამოკვლევები კი გრძელდება. ჩემი აზრით, მიმდინარეობს რაღაც კვლევები, სრულიად დასრულებული არ არის, თუმცა უკვე ბოლოსკენ გავდივართ და ჯერჯერობით საგულისხმო რაიმე კლინიკურად მნიშვნელოვანი ან საშიში არ აღმოგვიჩენია. სტაციონარში გადაყვანა არ არის აუცილებელი. არა, არ არის აუცილებელი მისი კვლევები და მკურნალობაც შეიძლება გაგრძელდეს ამბულატორულად. ბატონი ვანო თავს კარგად გრძნობს პაციენტის დეტალებზე, დიაგნოზის დეტალებზე საუბარს ვერ შევძლებ თვითონ პაციენტის კონფიდენციალობის დაცვის კანონიდან გამომდინარე. მე ჩემთვის ამაზე საუბარი უხერხული.
მკურნალი ექიმის პოზიციის მიუხედავად ვანო მერაბიშვილის თანაგუნდელები მის საზღვარგარეთ მკურნალობის აუცილებლობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მერაბიშვილს საჭირო სამედიცინო გამოკვლევები არ უტარდება. მმართველ გუნდში ნაციონალურ მოძრაობას წარსულს ახსენებენ და ბრალდებებს აბსურდულს უწოდებენ. მეც მოვინახულე და არასახარბიელოდ დამლოდ გამოიყურება და იმისთვის რომ ყველანაირი რისკები იყოს დაზღვეული, ეს არის საკმაოდ სერიოზული დიაგნოზი, რომელიც მას აქვს დასმული. აუცილებელია საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი საზღვარგარეთ გადაიყვანონ, ნორმალურ კლინიკაში ჩაუტარდეს სრულფასოვანი გამოკვლევა, ეს სამარცხვინო ფურცელი პოლიტიკური ანგარიშსწორების ქვეყანაში უნდა დასრულდეს. სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თითეული მსჯავრდებულის უფლებები იქნას დაცული, ვინც არ უნდა იყოს ის. ჩვენმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ დაინახა თუ რა განსხვავება არის ვანო მერაბიშვილის ხელისუფლების დროს საჯელახსულების სისტემასა და დღეს ჩვენი ხელისუფლების დროს საჯელახსულების სისტემას შორის, როდესაც ადამიანს, მის ადვოკატებს შეუძლიათ სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით გამოთქვან თავისი პოზიციები და საერთოდ ეს გახდეს მსჯელობის საგანი, რისთვისაც წლების წინ სწორედ ვანო მერაბიშვილი და მისი კოლეგები ჯიდნენ ადამიანებს. ადვოკატების და უმცირესობის ბრალდებებს საგანგებო განცხადებით უპასუხეს სპეციალურ პენიტენციურ სამსახურში. ივანე მერაბიშვილი რამდენჯერმე იქნა გაყვანილი მასთან შეთანხმებით შერჩეულ სამოქალაქო სექტორის სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც მას ჩაუტარდა ექიმ სპეციალისტთა კონსულტაციები და შესაბამისი ინსტრუმენტალური და მაღალტექნოლოგიური გამოკვლევები. ვანო მერაბიშვილის ჟამთელობის მდგომარეობის გამო გაერთიანებული ოპოზიცია გიორგი მარგველაშვილს და თია წულუკიანს მისი შეწყალების ან პირობით ვადამდე გათავისუფლების მოთხოვნით მიმართავს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მარგველაშვილი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე ჯერ უცნობია. ახალი რეგულაციების შესახების გაცემაზე ნახეთ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ ბრუნდება პირდაპირ ეთერში. თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა როგორ გავარჩიოთ საინფორმაციო ნაკადში ტყუილი სიმართლისგან. ჩვენი ქვეყნისთვის რუსული პროპაგანდა კვლავ გამოწვევად რჩება. ამ თემაზე სამსჯელო თბილისში პოლიტიკოსები, დიპკორპუსი და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები შეიკრიბნენ. სტრატეგიული კომუნიკაციების ფორუმის დელეგატები თანხმდებიან, რომ დეზინფორმაციის შესაკავებლად ეფექტიანი საკომუნიკაციო სისტემა უნდა არსებობდეს. დეზინფორმაცია, რომ 21 საუკუნის დამავდროულად დემოკრატიის მონაპოვარია, ამაზე არავინ დავობს, თუმცა განხილვის საგნად რჩება, როგორ გაარჩიოს მოსახლეობამ ტყუილი სიმართლისგან. სტრატეგიული კომუნიკაციების ფორუმზე დეპუტატები, სამოქალაქო სექტორის და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები კომუნიკაციის ერთიანი სტრატეგიის შესამუშავებლად შეიკრიბნენ. ფორუმი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გახსნა. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა დემოკრატიის გამყარების, კანონის უზენაესობით, სასამართლო სისტემის კუთხით და ეს რეფორმები აღიარებულია საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. ჩვენ ამ რეფორმებს განვაგრძობთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. პროპაგანდაზე საუბრისას საფრთხეები მოდის რუსეთიდან. სტრატეგიული კომუნიკაცია არის ერთ-ერთი ის ინსტრუმენტი, ძირითადი ინსტრუმენტი ვიტყოდი, რომ გაუკლავდა დეზინფორმაციას და პროპაგანდას. სტრატეგიული კომუნიკაცია გამოხატავს იმას, თუ როგორ ახორციელებს სახელმწიფო პრიორიტეტების დაალაგებას და მოსახლეობის ინფორმირებას. სტრატეგიული კომუნიკაცია უმნიშვნელოვანესია ასევე დეზინფორმაციასთან ბრძოლის კუთხით. საქართველოს ხელისუფლებაც და ოპოზიციაც საინფორმაციო ომის მთავარ წყაროდ რუსეთს ასახელებს. რომლის ძირითადი იარაღი სოციალურ ქსელებთან ერთად კრემლის მიერ მართული ის ფედერალური საინფორმაციო არხებია, რომელზეც საქართველოს მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს ხელი მიუწვდება. შესაბამისად, მათზე გავლენის მოხდენის ალბათობაც მაღალია. თუმცა საქართველო არ არის გამონაკლისი, სადაც რუსული პროპაგანდა მოქმედებს. მოსახლეობაზე ზემოქმედების ანალოგიურ მეთოდებს და ეგრეთ წოდებულ ფეიქ ნიუსებს კრემლი ბალტიისპირეთშიც აქტიურად იყენებს. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დეზინფორმაციის შესაკავებლად ეფექტური საკომუნიკაციო სისტემა უნდა არსებობდეს, თუმცა ოპოზიცია პრობლემას რუსეთის გარდა ხელისუფლების განცხადებებშიც ხედავს. თავრობის გზავნილი რომ გვინდა ნატოში და მე მაგალითად ქართული ოცნების წევრის პარლამენტის ქანთარიას გზავნილი რომ ნატოში საქართველოს ვერ შევა და არ უნდა შევიდეს. ეს აბსოლუტურად გაუგებარს ხდის სად დგას საქართველოს. ეს დემოკრატიის ხარისხს მნიშვნელოვნად ამაღლებს, თუ ჩვენ გვექნება ძალიან სწორი კომუნიკაცია ჩვენს მოსახლეობასთან, იმიტომ რომ მოსახლეობა სწორედ ინფორმირებულ გადაწყვეტილებას იღებს მაშინ, როდესაც მას აქვს სწორად მიწოდებული ინფორმაცია.
სტრატეგიული კომუნიკაციის სფეროში და არა მხოლოდ მასში, რომ საქართველოს საკუთარი წვლილი შეაქვს, ამაზე ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემაც ისაუბრა. თაჯან ილდემის ვიდეოგზავნილი ფორუმის მონაწილეებმა დღეს სხდომათა დარბაზში მოისმინეს. ილდემი კმაყოფილია ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებით და იმ ნაბიჯებით, რომელსაც საქართველო ნატოსთან ინტეგრაციის მიმართულებით დგამს. საქართველომ რეფორმების გზაზე შთამბეჭდავ პროგრესს მიაღწია, მათ შორის დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციის თვალსაზრისით, ეკონომიკური განვითარებით, უსაფრთხოების, ეფექტიანობის გაძლიერებითა და თავდაცვითი ინსტიტუტების გამტკიცებით, ასევე შეიარაღებული ძალების მოდერნიზების კუთხით. მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება კონცენტრირებულია რეფორმების სრულად იმპლემენტაციაზე. მეორე მხრივ, საქართველო კვლავ განაგრძობს ნატოს უპრეცედენტო მხარდაჭერითა და დახმარებით სარგებლის მიღებას და აქვს გაწევრიანებისთვის აუცილებელი ყველა ინსტრუმენტი. ხელისუფლებას ნამდვილად აქვს ძლიერი ბერკეტები უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის და ჩვენ ვრჩებით როგორც რეგიონში, ასევე საერთაშორისო თვალსაზრისით ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ მოკავშირედ, როდესაც საქმე უსაფრთხოებას ეხება. სტრატეგიული კომუნიკაციის მექანიზმები, რომ ქვეყნის გამოწვევებთან პირდაპირ კავშირში, ამას ექსპერტებიც ადასტურებენ. ლევანდოლიძე ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლების შტოებსა და სამოქალაქო სექტორს შორის მჭიდრო კომუნიკაცია პრობლემასთან საბრძოლველად მნიშვნელოვანია. ეფექტიანი კომუნიკაციის სისტემა კიდევ უფრო წინა პლანზე იყოს წამოწეული საქართველოს ხელისუფლებისთვის და გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ გაძლიერდეს კოორდინაციის მექანიზმები ამ თემებთან დაკავშირებით. ფორუმი ერთდღიანი იყო და ის დღესვე დაიხურა. სესხების გაცემაზე ახალი რეგულაციების ამოქმედებამდე თვეზე ცოტა მეტი რჩება ფინანსურმა ინსტიტუტებმა სესხები კლიენტის გადახდის უნარიანობის შესწავლის საფუძველზე უნდა გასცემ. საუბარია ფიზიკურ პირებზე. ასევე სესხის მომსახურებისა და უზრუნველყოფის კოეფიციენტები არ უნდა აჭარბებდეს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ მაქსიმალურ ნორმებს. 1 ნოემბრიდან კომერციული ბანკებისთვის ძალაში ახალი შეზღუდვები შედის ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემის რეგულაციები ამოქმედდება. კონკრეტულად კომერციულ ინსტიტუტებს კლიენტების გადახდის უნარიანობის საფუძვლიანი შესწავლა მოუწევს. ხელფასის ოდენობის მიხედვით წესდება სესხის მოცულობის და ვადიანობის ლიმიტიც. რეგულატორის მიზანი არ არის, რომ ვინმეს გაურთულოს სესხის აღება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ მხრიდან შეხვედრა. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში და რეგულატორის მიზანი არის, რომ სესხმა სესხებლის ფინანსური სიტუაცია არ გააუარესოს, რომ იქიდან გამომდინარე თუ რა შემოსავლები აქვს სესხებელს, აი აქედან ამაზე დაფუძნებით მოხდეს სესხების გაცემა. სპეციალისტები ამბობენ, რომ ახალი რეგულაციები სესხებზე ხელმისაწვდომობას მნიშვნელოვნად შეზღუდავს. საზოგადოება და ბანკებში ფიქრობენ, რომ სესხის აღება დადასტურებული შემოსავლის მქონე ადამიანებისთვისაც გართულდება. ეკონომიკური ანალიტიკოსი მირაბ ჯანიაშვილი კი რეფორმას ბევრი ადამიანისთვის შეღავათად განიხილავს. ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაცა კაბალური სესხები, როგორიც არის თქვათ ლომბარდებში აღებული ან თუ ბანკში აღებული სალომბარდე სესხები, სადაც თქვათ მარტო პროცენტს იხდიან ძირს ვერ ეფექტური საპროცენტო გამოკვლევის ძალიან მაღალი ქონდათ, ჯარიმებს ახდევინებდნენ არნახულად მაღალს, წინსწრებით საკომისიოებს ახდევინებდნენ მომხმარებელს. ანუ ესეთი ფაქტები აღიკვეთება. ერთი მხრივ მესმის, რომ ჭარბოალიანობასთან ბრძოლის ეგიდით კეთდება, თუმცა ამას შესაძლებელია სესხებზე ხელმისაწვდომობა მნიშვნელოვნად შეუზღუდოს დასაქმებულ ადამიანებს, ვინც ადასტურებს საკუთარ შემოსავალს, აქვს კარგი საკრედიტო ისტორია. რიგ უფლებრივ შეზღუდვებს არ უარყოფენ საპარლამენტო უმრავლესობაში, თუმცა მმართველი გუნდის დეპუტატები რეფორმას ჭარბოალიანობის შესამცირებლად გამოსავლად მიიჩნევენ. რეგულაციებს საკრედიტო რესურსთან წვდომის შეზღუდვად აფასებენ საპარლამენტო უმცირესობაშიც. ადამიანებს შეიძლება გქონდეთ შემოსავალი, მაგალითად იგივე ტაქსის მძღოლებს, იგივე თუნდაც ძიძებს, პეტიტორებს და ასე შემდეგ, რომელთა მიმართ და მსგავსი დასაქმებული ადამიანების მიმართ, რომელსაც ლეგალურად არ აქვთ იმის ცნობა, რომ მათ აქვთ შემოსავალი და თვითდასაქმებულები უამრავია საქართველოში, მათ ძალიან გაურთულეს ცხოვრება და გაუძვირეს სესხები. რა თქმა უნდა, იქნება ადამიანი, რომელიც სამართლიანად არ იქნება დაუშვათ მის მიმართ დამოკიდებულება. ასეთ შემთხვევებში ჩვენ გვექნება, რომელსაც დაუშვათ ამ სესხის მიუღებლობის გამო რაღაც დაუშავდება ისეთი, რომელიც თითქოს ერთი შეხედვით არ იქნება სამართლიანში დაუშვებლების დამტოვებელი, მაგრამ მთლიანობაში ჩვენ 100 ადამიანიდან 95 ჩემი აზრით უფრო მოგებულ სიტუაციაში დაგვჭირდება. სავალდებულო რეგულაციებზე დღეს კომენტარი მხოლოდ ლიბერთი ბანკში გააკეთეს. კომერციულ ბანკში რეფორმას წამგებიანად მიიჩნევენ.
ბუნებრივია აღნიშნული შეზღუდავს საკრედიტო საქმიანობას, უარყოფითად აისახება ბანკების მომგებიანობაზე და ამავე დროს მოსახლეობის ფართოფენებისთვის ალბათ ჩაკეტავს შესაძლებლობას, რომ მიიღონ ნებისმიერი სახის კრედიტი ბანკისგან. შეზღუდვებით დაუშვებელი იქნება ისეთი სესხის აღება, როდესაც მსესხებელი მხოლოდ დარიცხულ პროცენტს იხდის, ხოლო ძირს ან ძირის მნიშვნელოვან ნაწილს ვადის ბოლოს. ფიზიკური პირის გადახდის უნარიანობის ანალიზისთვის კომერციულ ბანკებს სახელფასო ამონაწერი, ცნობა შემოსავლების სამსახურიდან და სხვა მსგავსი სანდოობის დოკუმენტაცია დასჭირდება. დოკუმენტს კი, რომელიც სესხის გაცემის კრიტერიუმებს ადგენს, ეროვნული ბანკი უახლოეს დღეებში გამოაქვეყნებს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა თბილისსა და რეგიონებში ხის გადამამუშავებელი 600-მდე საწარმო შეამოწმეს. როგორც აღმოჩნდა, შესაბამისი სავალდებულო რეგისტრაციის გარეშე 23 სახერხი მოქმედებდა. 7 მეწარმე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა, მიმდინარეობს გამოძიება. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ კობაშამუგიას საკუთარი სახლის პირველ სართულზე მოწყობილი ხის სახერხის საამქრო შესაბამისი დოკუმენტაციის არარსებობის გამო დაულუქეს. ის ერთ-ერთია იმ 23 საამქროს შორის, რომელსაც საქმიანობა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ანალოგიური მიზეზით შეუჩერა. გავაკეთება, რა ვიცი, აბა მომისრებ საფინანსომ და ვერც გავაკეთე ისე უნდა ავაწყე და ვერც დავიწყე გაკეთება დამზადებული. ლიცენზია არ გვაქვს, ნებართვის გარეშე არ შეიძლება და ამიტომ ვართ გაჩერებული. საგამოძიებო სამსახურმა ივლის-აგვისტოში სულ 580 საამქრო შეამოწმა. ირკვევა, რომ ხეტყის უკანონო მომპოვებელთა და რეალიზატორთა ნაწილი გაყალბებული დოკუმენტაციითაც სარგებლობდა. მათ კი, ვისაც ყველა დოკუმენტი წესრიგში ჰქონდა, შემოწმების შემდეგ საქმიანობა შეუფერხებლად გააგრძელეს. იყვნენ შემოწმებაზე არანაირი დარღვევა არ ჰქონდა ჩვენ. ერთი დღე იყვნენ შეამოწმეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე, ხო და ჩვეულებრივ გავაგრძელებთ ჩვენ მუშაობა. ხეტყის უკანონო წრა განსაკუთრებულ ზიანს აყენებს გარემოს. გარდა ამისა, ყალბის საგადასახადო დოკუმენტის გამოყენების შემთხვევაში უკვე ცალკე დანაშაულთან გვაქვს საქმე, რაც გულისხმობს ყალბის საგადასახადო დოკუმენტების გამოყენებით ხეტყის შეძენა რეალიზაციას და საბოლოოდ, რა თქმა უნდა, მივიდივართ ბიუჯეტთან ანგარიშწორებაზე. 2018 წლის მაისიდან გარემოს დაცვითი კანონმდებლობის დარღვევაზე პასუხისმგებლობა გამკაცრდა. სახერხის საამქროს დაურეგისტრირებლად ფუნქციონირების შემთხვევაში მისი მფლობელის მიმართ კანონი სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ივლისსა და აგვისტოში შემოწმების შედეგად სისხლის სამართლის პასუხისგებაში 7 მეწარმე მიეცა. გარემოს დაცვით ნაწილში, რა თქმა უნდა, ჩვენ საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე ვარ და ბუნებრივია ნებისმიერ გამკაცრებას ამ მიმართულებით უნდა მივესალმოთ, გაგებით უნდა მოვეკიდოთ და დიდი გამოწვევების წინაშეა საქართველოს და ის მემკვიდრეობა, რომ ჩვენ დავჭა გარემოს ნაწილში არის გასაფრთხილებელი. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტში საუბრობენ, რომ დაურეგისტრირებელ საამქროებში უკანონოდ მოპოვებული ხის დამუშავების მაღალი ალბათობაა. ვახორციელებთ პრევენციულ ღონისძიებებს, მათ შორის ტყეებთან მისასვლელ გზებზე და მათ შორის სახერხ საამქროებთან მიმართებაშიც. მათ აქვთ ვალდებულება, რომ ისინი რეგისტრირებული იყვნენ ელექტრონულ მონაცემთა სისტემაში და ონლაინ რეჟიმში გვაწვდენ ინფორმაციას მიღებული და გადამუშავებული პროდუქციის შესახებ. უნდა შეუნარჩუნოთ მომავალ თაობას, ის ტყე, ის ბუნება, ის ბიომრავალფეროვნება, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ არსებობენ ცალკეული ადამიანები, რომლებიც არად დაგიდებენ ასეთ სახელმწიფოებრივ მნიშვნელობას და ქმედებებს ახორციელებდნენ დაუსჯელობით სინდრომით, იმიტომ რომ იყო სათანადო სიმკაცრე კანონის ჩადებული. ტყის უკანონო წარმოების დიდ მასშტაბებზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. რევაზ გეთიაშვილი განმარტავს, რომ მნიშვნელოვანია ტყეების მართვის სწრაფი ტრანსფორმირება და სხვა ალტერნატივების შემუშავება. კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელის წარმომადგენელს რეკომენდაციებიც აქვს. ტყეებზე ზეწოლის შემცირება და ტყეების მდგრადი მართვა შეუძლებელია განხორციელდეს ტყეზე არსებული მოთხოვნის და დაბალანსების გარეშე. რაღაცნაირად ეს სოციალური და ენერგეტიკული მოთხოვნები უნდა დაბალანსდეს. საგამოძიებო მოქმედებები ამ დრომდე გრძელდება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ გამოვლენილ არარეგისტრირებულ ხის სახერხ საამქროებთან დაკავშირებით ტარდება სხვადასხვა სახის ექსპერტიზა. სამგორის რაიონში საცხოვრებელი სახლის მეხუთე სართულზე 2 ოთახი დაიწვა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციის წინასწარი მონაცემებით განადგურდა 20 კვადრატული მეტრის ფართობი. საცხოვრებელი სახლიდან მეხანძრე მმართველებმა მოქალაქეების ევაკუაცია მოასწრეს. შემთხვევის შედეგად საბედნიეროდ არავინ დაშავებულა, ხანძრის გამომწვევ მიზეზებს კი ექსპერტიზა დაადგენს.
აქცია ფონი ჭალაში მოსახლეობა უსაფრთხოების გარანტიებს ითხოვს. მათივე მტკიცებით კორპუსები, სადაც ცხოვრობენ ავარიულია და რუსთავი თბილისის დამაკავშირებელი გზის მშენებლობას საფრთხეს უქმნით. აქციის მონაწილეები ალტერნატიული საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფასაც ითხოვენ. ვითარება აქციაზე დღეს რამდენჯერმე დაიძაბა. Patruli, წამოდით ეხლა წამოდით პატრული, ამას გადავახებიერ. შემოწმეთ ახლავე წაიყვანეთ. აქცია ფონიჭალაში ხმამაღალ საუბარში რამდენჯერმე გადაიზარდა. ქვემო ფონიჭალის მცხოვრებლების თქმით ისინი არა რუსთავი თბილისის დამაკავშირებელი გზის მშენებლობას, არამედ უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებს აპროტესტებდნენ. ამბობენ, რომ საცხოვრებელი სახლები ავარიულია და მშენებლობა მათ სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. კორპუსი სრულდება 50 წელი, არის ძალიან დიდი ბზარები და საკმაოდ ბევრი ბზარები. პირდებიან, რომ რაღაცა დანადგარს მიამაგრებენ, რომელიც დააფიქსირებს რყევას და ჩვენ უნდა თურმე მოვასწროთ გამოქცევა. მითხარით მე-9 სართულიდან 83 წლის პირველი ჯგუფის ინვალიდი. უსინაცვლო ქალი, როგორ უნდა ჩამოვიყვანოთ. მოსახლეობის განცხადებით კიდევ ერთი პრობლემა სამუშაოების გრაფიკია. მათი თქმით, კონტრაქტების მიხედვით მშენებლობა მხოლოდ სამუშაო დღეებში დილის 7-დან საღამოს 7 საათამდე უნდა მიმდინარეობდეს, თუმცა მძიმე ტექნიკა 24 საათის განმავლობაში მუშაობს. აქ ჩვენ გუშინაც ვიყავით და კვირასაც ჩვეულებრივად მიმდინარეობდა მუშაობა და პლუს მაგას ანუ მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობს მშენებლობა, მუშაობა როგორც პნევმატური ჩაკვეთით, ასევე მძიმე ტექნიკით. აქციის მონაწილეებს დღეს მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელის მოადგილე შეხვდა. ჯუანშერ ბურჭულაძის განცხადებით მშენებლობის საათებთან დაკავშირებული პრობლემა მოგვარდება. რაც შეეხება მოსახლეობის ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილებას, მოლაპარაკება მას შემდეგ აგრძელდება, რაც სამშენებლო სამუშაო საცხოვრებელ კორპუსებთან ახლოს გადაინაცვლებს. სამართლებრივად უნდა მოვძებნოთ გზებით, არსებობს თუ არა ამ კორპუსების გამაგრების საშუალება. თუ არც ეს არ არსებობს, ხელისუფლება ვალდებული იქნება კანონის წინაშე, რომ ეს კორპუსები განასახლოს. საკითხთან დაკავშირებით კომენტარი დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმაც გააკეთა. ჩვენ გვაქვს შესწავლილი სახლების მდგომარეობაც, ისევე როგორც მიმდინარე სამუშაოების არეალი და ნამდვილად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არანაირად მიმდინარე სამუშაოები საფრთხეს არ უქმნის ამ მოსახლეობას. შესაბამისად, გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია მოსახლეობასთანაც, პირველი თვე არ არის, რაც ეს პროცესი მიმდინარეობს და გვექნება კიდევ კომუნიკაცია და ვეცდებით კიდევ ერთხელ აუხსნათ მოსახლეობას ის, რაც დასტურდება შესაბამისი კომპეტენტური ორგანოების დასკვნით. ქვემო ფონიჭალის მცხოვრებლები მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე აქციების შეწყვეტას არ აპირებენ და კარვების გაშლით იმუქრებიან. ბიუროს ხდომაზე ტელეკომპანია იმედის თემა მწვავე კამათის მიზეზი იყო, რომან გოცირიძის თქმით, ქართულმა ოცნებამ არჩევნებში რეალურად 20-ჯერ მეტი თანხა დახარჯა, ვიდრე აუდიტის სამსახურის ანგარიშია აღნიშნული. ტელევიზიასთან დაკავშირებულმა ფარულმა ჩანაწერებმა კი აჩვენა, რომ ბიზნესის ფული ეგრეთ წოდებულ შავ ყულაბაში მიდის. ირაკლი კობახიძის განცხადებით, დიალოგის მონაწილეებს ქართულ ოცნებასთან კავშირი არ აქვთ. კორუფცია კი ნაციონალური მოძრაობის მოგონილია. მან გააკეთა განცხადება, რომ პირადად მას აქვს ფული გადახდილი კუმსიშვილზე, ანუ ფული აქვს მიცემული კუმსიშვილზე. კი, 3 საათზეა გაკეთებული ეს განცხადება. მე დამირეკეს მითხრეს, რომ ასეთ განცხადება გააკეთა ქალბატონმა ნატომ. უბრალოდ თქვენი პარტია ეხლა 3 საათზე. უბრალოდ უმრავლესობის კომენტარი მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით. მუდმივად ვრცელდება ორ-ორი ადამიანის ჩანაწერი, რომელთაგან არც ერთს არ აქვს კავშირი პარტია ქართულ ოცნებასთან და ეს იწვევს, რა თქმა უნდა, დისკრედიტაციას. პარტიის დისკრედიტაციას აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ჩვენს ინტერესებშია, რომ შესწავლილი იყოს ეს საკითხი და ყველაფერს მოიფინოს ნათელი. ვისი სტილიც არის, ეს ვიცით და საერთოდ ემთხვევა ასევე ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, საარჩევნო პროცესებს. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი რომში დავით ბაქრაძე იტალიაში მცხოვრები ქართველების სოციალურ მდგომარეობას გაეცნო. ბაქრაძესთან საუბრისას ემიგრანტებმა აღნიშნეს, რომ საქართველოდან გაჭირვების გამო წავიდნენ და ოჯახებს უცხოეთიდან გაგზავნილი თანხით არჩენენ. მათივე თქმით, უცხოეთში ლეგალური სამუშაო შოვნა რთულია და ვერც სოციალური სერვისით სარგებლობენ. დავით ბაქრაძე რომში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტებთან ერთად წირვასაც დაესწრო, რომელიც ქართველთა სათვისობოს ხელმძღვანელმა არქიმანდრიტმა იოანემ ჩაატარა. თუკი ეს განხორციელდა, ეს კოტა განხორციელდა ემიგრაციისთვის და დასაქმდება რეგალურად ამდენი ხალხი,
ცოტა შეღავათი ექნება ჩვენს უფლებების დაცვას, ჩვენს მუშაობას გაგვიადვილებს და გაუმჯობესებული მიდგომა გვექნება სამუშაოსთან, იმიტომ რომ ჩვენ დაცვა გვჭირდება აქ ემიგრანტებს. 2 წელია ვარ ემიგრანტი, მუშაობ იტალიაში. დიდი სიამოვნებით ვისწავლიდი, ძალიან ძვირიჯდება სწავლა უცხოეთში და თუ იქნებოდა იმის საშუალება, რომ სახელმწიფო დააფინანსებდა ჩემს სწავლას, დიდი სიამოვნებით ვისწავლიდი. მაქვს ეს სურვილი ბავშვობიდან. დღეს საქართველოს ხელისუფლებაში, მთავრობაში, პარლამენტში ვერავინ ვერ იცლის, რომ შეხვდეს ემიგრანტებს, დაელაპარაკოს ემიგრანტებს, გაიგოს მათი პრობლემები და ნახოს არის თუ არა შესაძლებელი, რომ სახელმწიფო თუნდაც რაიმე მცირედით დაეხმაროს უცხოეთში მყოფ ჩვენს თანამემამულეებს. ამიტომ შეხვედრა თავისთავად იყო მნიშვნელოვანი, ასევე ვისაუბრეთ კონკრეტულ ინიციატივებზეც, ვისაუბრეთ რა თქმა უნდა ლეგალური სტატუსის და კანონიერად დასაქმების პერსპექტივაზე. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრის საბჭოს მდივანს გავლენების გამოყენებაში ადანაშაულებს ნაზი ჯანეზაშვილს საეჭვოდ მიაჩნია გიორგი მიქაუტაძის სურვილი გახდეს უადო მოსამართლე. ჯანეზაშვილი 2016 წელს გონიოში მოქალაქე თამარ ხაჭაპურიძის არასრულწლოვან შვილსა და გიორგი მიქაუტაძეს შორის დაპირისპირებასაც იხსენებს. ინციდენტის გამო ორი საქმე აღძრული ერთ-ერთზე მიქაუტაძის სასარგებლო განაჩენი ხვიჩა კიკილაშვილმა გამოიტანა, დღეს ის უვადო მოსამართლეა. ჯანეზაშვილი ამ ფაქტს მიქაუტაძის განაჩენს უკავშირებს. საბჭოს მდივანი წარსულის ინციდენტის კიდევ ერთხელ შეხსენებას შავი პიარის ნაწილად განიხილავს, რაც შეეხება უვადო მოსამართლეობის სურვილს ლოგიკურად და ბუნებრივად მიაჩნია. კახაბერ ხაჩიძის და თამარ ხაჭაპურიძის მიმართ საქმეზე, სადაც ფიგურირებს გიორგი მიქაუტაძე, სადაც იგი არის დაზარალებული სტატუსით, დადგა გამომტყუნებელი განაჩენი და ხელვაჩაურის რაიონულმა სასამართლომ მოსამართლე ხუჩა კიკილაშვილმა 2018 წლის 23 ივლისს გამოიტანა მათ მიმართ გამომტყუნებელი განაჩენი. კახაბერ ხაჩიძე და თამარ ხაჭაპურიძემ დატოვეს ქვეყანა, როდესაც უკვე დაიწყო ეს სამართალწარმოების პროცესი 2017 წლის 30 ივლისს და ორ არასრულწლოვან შვილთან ერთად გაემგზავრნენ დიდ ბრიტანეთში. მოგვიანებით სწორედ იქ შეიტყვეს, რომ ქართულმა სასამართლომ ისინი ცნო დამნაშავედ. ამჟამად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი გიორგი მიქაუტაძე მონაწილეობს მოსამართლეთა მიმდინარე კონკურსში. მას მოსამართლის უფლებამოსილების 10 წლიანი ვადა ეწურება 2022 წელს. აქედან გამომდინარე ცხადი არის, რომ იგი არ ელოდება აღნიშნული ვადის ამოწურვას, ცდილობს, რომ გამოიყენოს მისი ესოდენ გავლენიანი სტატუსი და მდგომარეობა და ამის ცდილობს, რომ იგი დროზე ადრე მოხდეს მან დროზე ადრე მოისხოს მოსამართლის მანტიის სტატუსი და მოსამართლე იყოს უვადო. მე ერთადერთი შეხება რაც მქონდა ამ საქმესთან იყო ის, რომ განვიხილე სამართალდარღვევის საქმე, რომელშიც მონაწილეობდნენ ეს პირები და ამაზე განაწყენებულები თავს დამესხენ, როდესაც ვიყავი ოჯახთან ერთად დასასვენებლად ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად და ქონდა ფიზიკურ შეურაცხყოფას ადგილი მოსამართლეზე მის მიერ განხილული საქმიდან გამომდინარე წამოვიდა ეს აგრესია. და რასაც მოყვა ჩვეულებრივად კანონის მიერი რეაგირება. აი მხოლოდ ეს არის. კითხვა არის იმაში, რომ რატომ ხდება პერიოდულად ამ თემის გააქტიურება და ეს თქვათ როდემდე შეიძლება რომ ერთი და იგივე საკითხზე მომიწიოს განმარტებების გაკეთება. დასავლეთ საქართველოში აზიური ფაროსანოს რაოდენობა შემცირებულია, ამ განცხადებას სოფლის მეურნეობის მინისტრი აკეთებს. მთავრობის ოპტიმიზმს ოპოზიცია არ იზიარებს. ევროპული საქართველოს წევრის თქმით, მიღწევების მიუხედავად ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში პრობლემები კვლავ რჩება. მავნებლის წინააღმდეგ გაწეული სამუშაო დღეს აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე შეაფასეს. სტრატეგიით განსაზღვრული ყველა ის მიმდინარეობა, რომელიც სახელმწიფოს ჰქონდა განხორციელებულია ძალიან მაღალ დონეზე. მნიშვნელოვად არის აზიური ფაროსანა შემცირებული მთლიანად დასავლეთ საქართველოში. საქართველოს მთავრობა გეგმავს მომავალ წელს მის მიერ კვლავ ახალი პროგრამის განხორციელებას და მომავალი წელი იქნება ბევრად უკეთესი ვიდრე მიმდინარე წელი. დღეს კომიტეტის მიერ ჩვენს მიერ გაწეული მუშაობა შეფასებული იქნა დადებითად. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. ეს შარშანდელს თუ არ ჩავთვლით პირველი სერიოზული შეტევა ამ წერზე, ამიტომ მე მაქსიმალურად კრიტიკულიც რომ ვიყო, მაინც პოზიტიურს გაცილებით მევწხედავ. მთავრობის მიერ გადადგმულ ნაბიჯებში საკმაოდ კოორდინირებულად მოქმედებდა და საერთაშორისო პრაქტიკის რეკომენდაციით არსებული ყველა რეკომენდაცია იქნა გამოყენებული. სამომავლოდ მე ვფიქრობ, რომ წლევანდელი გამოცდილება გაიცად გაცილებით მეტ შედეგს მოიტანს და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება, რომ მოსახლეობის ჩართულობა
მათი ინფორმირებულობა არის გადამწყვეტი. ფარუსანასთან ბრძოლა არ არის ის ბრძოლა, რომელიც შეიძლება ერთი ხელის მოსმით მორჩეს. ანუ პრობლემები თავისთავად ჯერ კიდევ არსებობს, ჯერ კიდევ ამას ჩვენი მოსახლეობა საკუთარ ჯიბეებზე გრძნობს და ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემის ადეკვატურად და სწორად შეფასება. თბილისის ბოტანიკურ ბაღში დღეს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და ცოდნის მართვის სისტემის პლატფორმის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტის მიზანი მოსახლეობისთვის გარემოს დაცვითი მონაცემების ხელმისაწვდომობა, მისი დამუშავება და მონიტორინგია. პლატფორმა მომხმარებელს სთავაზობს ერთიან სივრცეში მარტივად მიიღოს გარემოს დაცვით თემატიკასთან დაკავშირებული ინფორმაცია. ეს არის ჩვენი ამოცანა, როდესაც ვსაუბრობთ გარემოს დაცვითი, როგორც აღნიშნე, ერთის ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას ჰქონდეს სრული ინფორმაცია გარემოს დაცვითი მიმართულებით. ეს საშუალებას იძლევა ეს პორტალი, რომ მაქსიმალურად მიიღონ ყველა მიმართულებით ჩვენმა მოქალაქეებმა ინფორმაცია. საერთოდ ჩვენი საზოგადოების ინფორმირებულობა ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი არის და თითოეული ჩვენი მოქალაქის ჩართულობა იმ მომავლის მშენებლობაში, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ. ეს არის ახალი ელექტრონული პლატფორმა, რომელიც გააერთიანებს გარემოს დაცვით ინფორმაციას, ხელმისაწვდომს გახდეს ამ ინფორმაციას მოსახლეობისთვის. განათლების კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საინფორმაციო წყარო სხვადასხვა ფენისთვის. გააუმჯობესებს, რა თქმა უნდა, ჩვენს პოლიტიკას გარემოს დაცვით კუთხით, იმიტომ რომ ბევრი მონაცემთა ბაზა ერთ ელექტრონულ სისტემაში იქნება მოქცეული. ახლა კი უცხოეთის ახალი ამბები. შეერთებული შტატების გენერალური პროკურორის მოადგილე როდ როზენშტაინი თანამდებობაზე რჩება. ცოტა ხნის წინ ის თეთრი სახლის მაღალ ჩინოსნებს შეხვდა, თუმცა გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ როზენშტაინი გადადგებოდა, ჯერჯერობით არ დასტურდება. როდ როზენშტაინი ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის შესაძლო ჩარევის საქმეზე მიმდინარე პროცესზე ბრალმდებელია. საქმე კი სპეცპროკურორ რობერტ მიულერი იძიებს. ამერიკული მედიის ინფორმაციით როზენშტაინის გადაყენებას დონალდ ტრამპი თავად აპირებდა მას შემდეგ, რაც გავრცელდა ცნობა იმის შესახებ, რომ გენერალური პროკურორის მოადგილემ კოლეგებს პრეზიდენტ ტრამპის ფარული ჩანაწერების გაკეთება შესთავაზა. საბერძნეთში კუნძულ ლესბოსზე დევნილთა ბანაკის სიახლოვეს ტყის ხანძარს რამდენიმე საათის განმავლობაში 20-ზე მეტი სახანძრო მანქანითა და 4 ვერტმფრენის დახმარებით აკროვდნენ. ტოლულთა ბანაკი 2000 ადამიანისთვისაა გათვალისწინებული, მაგრამ ამჟამად იქ 8000-ზე მეტი არალეგალი ცხოვრობს. სტიქიას მსხვერპლი არ მოჰყოლია, მაგრამ ტყის მასივი და სასოფლო-სამეურნეო სავარგულები განადგურდა. ჯერჯერობით უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზი. პოლიცია არც განზრახ ხანძრის გაჩენის ვერსიას გამორიცხავს. მილანის მოდის კვირეული იაპონელი დიზაინერის აცუში ნაკაშიმას გაზაფხულის ზაფხულის კოლექციით დაიხურა. ნაკაშიმამ ახალი კოლექციის მთავარ თემად გასული საუკუნის 60-იანი წლების ტენდენციები აიღო, სადაც მსუბუქი ქსოვილი და თავსაბურავები ჭარბობდა. ნაკაშიმას კარიერა 2004 წელს ჟურნალ ჟან-პოლ გოციეს ასისტენტად მუშაობით დაიწყო, მაგრამ იაპონელმა დიზაინერმა მოდის სამყაროში მალევე მოიპოვა აღიარება. მილანის კვირეულზე დიზაინერების კოლექციებში აქცენტი ველის ტყავზე გაკეთდა. დიზაინერების ახალ კოლექციებს მილანის შემდეგ ხვალიდან უკვე პარიზი უმასპინძლებს. 44 წლიანი ემიგრაციის შემდეგ ცნობილი მოქანდაკე სამშობლოს ვეფხის ტყაოსნის უნიკალური ხელნაწერისთვის ჭედური ყდით დაუბრუნდა. გუჯი ამაშუკელმა სახელგანთქმული სკულპტორის პირველი სამუზეუმო ნაკეთობა სპეციალურად საქართველოსთვის შექმნა. პროექტი ხელოვნების განვითარების ფონდის იდეით განხორციელდა. ეროვნული მნიშვნელობის უნიკალური საგანძურის ჭედური ყდა ვერცხლისგანაა გაკეთებული. საქართველოში გამოფენის შემდეგ მას ნიუ-იორკში წაიღებენ და როგორც ქართული კულტურის უნიკალურ ნიმუშს გაეროს არტ კოლექციაში გამოფენენ. ეს არის ჭედური ყდა, სუნთლიანად გაკეთებული ხელით, ჩემი საკუთარი ხელით, არავის არის მე დამხმარე არ გამარშია და არც მინდა. დღეს დამოუკიდებლობა არის ერთგვარი. და შემკული არის დაახლოებით 20-ოდე სხვადასხვა მყარი ქვით. შოთა რუსთაველის გამოსახულება, რომელიც არის იერუსალიმში, აგრეთვე არის სიმბოლურად წრე, ზე, რას ნიშნავს ზესიურ სამყაროს. იდეის ინსპირაცია სწორედ ეს იყო, რომ როგორმე რუსთაველთან დაგვეკავშირებინა მისი სახელი და რა თქმა უნდა რუსთაველი ეს არის ვეფხის ტყაოსანი. ავიდანვე იყო ნათელი, რომ ის უნდა შექმნილიყო უნიკალური ექსპონატი, რომელიც ნებისმიერ მუზეუმს დაამშვენებდა.
Ყველა შეგახსენებთ, რომ დღის ყველა სიახლე ვრცლად უნდა ნახოთ იმედი News G-ზე. ქრონიკა დასრულდა, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობთ, რომ გიყურეთ. სპორტს იმედზე წარმოგიდგენთ კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. სამშვიდობისა სპორტზე საუბარს რასაკვირველია ჭადრაკით დავიწყებთ. დღეს ბათუმში სტარტი აიღო 53-მე საჭადრაკო ოლიმპიადამ, სადაც მონაწილეთა სარეკორდო რაოდენობა გამოდის. ბათუმში იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი ნათია გაბოძე კი ეხლა პირდაპირ ეთერში გვერდება და გვეტყვის თუ როგორ ჩაიარა და როგორ მიმდინარეობს პირველი დღე. დიახტიმა დღეს ზუსტად 3 საათზე დაიწყო თბილისის ახალ სპორტის სასახლეში 53-მე მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, თუმცა ტურნირის დაწყებამდე დღეს სიმბოლურად საჭადრაკო სვლები გააკეთეს საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა. მათ წარმატებები უსურვეს ქართველ მოჭადრაკეებს და დღეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანი დაესწრო ოლიმპიადის დაწყებას და მათ შორის იყვნენ რა თქმა უნდა ლეგენდარული ქართველი მოჭადრაკეები ნონა გაფრინდაშვილი და მაია ჩიბურდანიძე. ყველა სტუმარი აღთოვანებული დარჩა, რაც ჩვენმა ხელოვანებმა აჩვენეს, მართლა ფანტასტიკური გახსნა იყო. დღეს დაიწყო პირველი დღე ოლიმპიადის, გავაკეთეთ პირველი სვლა, თავისთავად ჩვენ ქალთა ნაკრებს გულშემატკივრად და პირველი სვლა გავაკეთეთ ქალთა ნაკრების. იმ გუნდმა, რომელიც მუშაობდა გახსნის ცერემონიალზე, მართლა აჩვენა ის, რისთვისაც ჩვენ ვატარებთ ოლიმპიადას. ვინ ვართ ჩვენ, საიდან მოვდივართ, რა ერი ვართ, რა კულტურის მატარებელი ვართ და როგორ გვიყვარს ჩვენი სტუმრები. ეს აღიარება არის საქართველოს ჭადრაკის. ეხლა ვფიქრობ, რომ ყველა დაინტერესდება, უფრო ბიძგი მიეცემა ჭადრაკის განვითარებას. პირველი საშეჯიბრო დღე ქართველი მოჭადრაკეებისთვის შეიძლება ითქვას, რომ ძალიან წარმატებული გამოდგა. პირველი ქულა საქართველოს დელეგაციას ახალგაზრდული ნაკრების წევრმა მარიამ ჯანიაშვილმა მოუტანა. ქალთა პირველმა ნაკრებმა დღეს მეტოქე სამხრეთ კორეის ნაკრები 3-1 ანგარიში დაამარცხა. კაცთა პირველმა ნაკრებმა კი, რომლის მეტოქეს დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა გუნდი იყო, 3-1 ქულით გაიმარჯვა. დღეს უკვე დაჯამდება პირველი დღის მონაცემები და შვეიცარიული სისტემის მიხედვით გადაწყდება თუ ვინ იქნება ხვალ ქართული გუნდების მეტოქე გუნდები. როგორც აღმოჩნდა, პირველი ქულა მოუტანეს საქართველოს დელეგაციას და გამარჯვებით დავიწყეთ ეს უდიდესი ღონისძიება და იმედი მაქვს ეს ყველაფერი ასე გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მასპინძელი ქვეყანა ვართ და თითოეული გუნდი და გუნდის თითოეული წევრი ყველაფერს იზავს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ. დღევანდელი მატჩი შეიძლება ითქვას, რომ იოლი იყო ჩვენთვის 3-0-ს ვიგებთ, ამჟამად ერთი პარტია მიმდინარეობს. ვფიქრობ, დღითი დღე უფრო გართულდება და ჩვენ მზად ვართ რთული და მნიშვნელოვანი ბრძოლებისთვის. 53-მე მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა ბათუმში 6 ოქტომბრამდე გაგრძელდება. მე რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ ქართულ მოჭადრაკეებს. ნათია გაბოძე საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში, სურვილებს უერთდებით რა თქმა უნდა და ისევ ჭადრაკით განვაგრძობთ თემას. ბათუმის საჭადრაკო ოლიმპიადაზე საქართველოს ღირსება სულ 36 ქართველი მოჭადრაკე იცავს. დღეს ტურნირის დაწყებამდე კომპანია სოკარმა საქართველოს მოჭადრაკეთა ნაკრების ყველა წევრს უმასპინძლა და საჩუქრად საათი გადასცა. კომპანიამ ჩვენი გუნდის წევრები ოლიმპიადის წინ კარგი განწყობის შესაქმნელად წაახალისა. სოკარი უკვე 10 წელია ჭადრაკის ფედერაციის სპონსორია. პრიანი იყო, რომ დღეს ოლიმპიადის დაწყების პირველ დღეს ჩვენ შევხვდით საქართველოს ნაკრების წევრებს და გზადაულოცეთ ამ რთული ბრძოლის წინ, წავახალისეთ, საჩუქრები დაურეგეთ, ასე რომ მე ვფიქრობ, ეს პოზიტიური დღე მათ ძალიან დაეხმარებათ იმისათვის, რომ სრულფას უნდა ჩაერთონ ბრძოლაში. ოლიმპიადაზე საქართველოს ნაკრების წევრებს წარმატებას უსურვებ. გახსნის ცერემონიალი ძალიან სანახაობრივი იყო და იმედია ტურნირის ბოლომდე ყველაფერი კარგად ჩაივლის. ჩვენი თანამშრომლობა კი მომავალში კიდევ უფრო გაღმავდება.
კიდევ ერთი იმედგაცრუება ბაქოში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე ძიუდოში. დღეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი და ტურნირის მთავარი ფავორიტი ბექა ღვინიაშვილი 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოულოდნელად პირველივე შეხვედრაში გერმანელ ედუარდ ტრიპელთან იპონით დამარცხდა და ტურნირის გამოეთიშა. ამავე წონაში მედლის გარეშე დარჩა უშანგი მარგიანიც, რომელმაც მერვედფინალში იაპონელ კენტა ნაგასავასთან დამატებით დროში წააგო. ხვალ ტატამზე საქართველოს ნაკრების კაპიტანი ვარლამ ლიპარტელიანი გავა, ზეკი ძიმე წონაში გურამ თუშიშვილი იჭიდავებს. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების ანგარიშზე ჯერჯერობით მხოლოდ ერთი ბრინჯაოს მედალია, რომელიც ტურნირის პირველ დღეს ამირან პაპინაშვილმა მოიპოვა. ისევ ძიუდო დღეს 18 საათზე ამოიწურა საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტობის მსურველთა რეგისტრაციის ვადა. სულ 5 კანდიდატია დარეგისტრირებული. ყველაზე ბოლოს სამდივნოს ყოფილმა პრეზიდენტმა დავით ქევხიშვილმა მიმართა და ის პოსტზე დასაბრუნებლად ბრძოლას აპირებს. მის გარდა განაცხადი გიორგი ალექსიძემ, დავით ხახუტაშვილმა, გიორგი ათაბეგაშვილმა, დავით ხახალეიშვილმა შეიტანეს. გიორგი ალექსიძე ამ თანამდებობაზე რამდენიმე წლის წინ მუშაობდა და მისი კანდიდატურა ძიუდოს კლუბმა ხაბარელმა წარადგინა. ათაბეგაშვილი უკანასკნელი წლების განმავლობაში ფედერაციაში გენერალური მდივნის თანამდებობას იკავებდა. ქევხიშვილის გადადგომის შემდეგ კი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელია. რაც შეეხება ბიზნესმენ დავით ხახუტაშვილს, ის კლუბ Black Tiger-ის წარმომადგენელია. წარსულში ცნობილი ძიუდოისტი დავით ხახალეიშვილი 1992 წლის ოლიმპიური ჩემპიონი პრეზიდენტობისთვის მეორედ იბრძოლებს. არჩევნები ზუსტად ერთ თვეში 24 ოქტომბერს გაიმართება და ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტს 46 დელეგატი აირჩევს. საქართველოს ეროვნულ საფეხბურთო ლიგაში 25 ტურის შეხვედრები გაიმართა. ყველაზე საინტერესო თამაში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე შედგა, სადაც ქვეყნის ჩემპიონმა ქუთაისის ტორპედომ გათამაშების 1-0 ლიდერი საბურთალო დამაჯერებლად 3-0 დაამარცხა. მასპინძელთა კარში თითო ბურთი გიორგი ქიმაძემ, თორნიკე კაპანაძემ და არფანგ დაფემ გაიტანეს. ლიდერის წაგებით ბოლომდე ვერ ისარგებლა თბილისის დინამომ, რომელმაც ბოლნისის სიოსთან ფრედ 0-0 ითამაშა. 25 ტურის შემდეგ ცხრილს 56 ქულით საბურთალო ლიდერობს და მეორე ადგილზე მყოფ დინამოს 4 ქულით უსწრებს, თუმცა დინამოს ერთი თამაშით ნაკლები აქვს ჩატარებული. მომდევნო 26 ტურის შეხვედრები 27-28 სექტემბერს გაიმართება. შედეგს რეალურად ასეც არ ველოდით, მაგრამ გვაჯობა მოწინააღმდეგე, მე ვფიქრობ დამსახურებულად გაიმარჯვეთ და ჩვენ რეალურად ის თამაში ვერ ვითამაშეთ, რომელიც უნდა გვეთამაშა. თამაშიდან გამომდინარეც ვერ ვიტყვით, რომ ეხა ანგარიში 3-0 უნდა დამთავრებულიყო. მაგრამ ესე მოხდა. მადლობას ვუხდი ჩვენს ბიჭებს, მათ ყველაფერი გაიღეს ამ გამარჯვებისათვის. დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისა და ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდის საერთო საგამართლებლო პროექტის საჯთა აკადემიის სასწავლო პროცესი დაიწყო. აკადემიის მეორე კურსზე 26 ადამიანი 4 თვის მანძილზე ისწავლის. ყველა მსმენელი თეორიულთან ერთად პრაქტიკულ მომზადებასაც გაივლის. კურსის დასრულების შემდეგ კი გამოცდების წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში კურსანტი მიიღებს შესაბამის სერტიფიკატს და სხვადასხვა რანგის საფეხბურთო მატჩების მსაჯობის უფლებას. ფედერაციამ დაიწყო ეს სწავლება, სურვილი გამიშთა, რომ ეს პროფესია ამეთვისებინა და ჩემი თავი გამომეცა და როგორც მსაჯები, რომელმაც პირველი კურსი გაიარეს, უკვე სხვადასხვა დონეზე მსაჯობენ, აქვთ პრაქტიკული დატვირთვა, აქვთ საჯობენ იმ თამაშებს, რომლებიც მათ ამ დონეზე აკმაყოფილებთ, რომლებიც საჯთა კორპუსს აკმაყოფილებს ამ დონეზე და ყველანაირად შევეცდებით, რომ მათ ზდაში ხელი შეუწყოთ. გორწახელებები ამით დასრულდა. მარიამ სანოგო გეტყვის როგორი ამინდი გველის ხვალ, მე ხვალამდე გემშვიდობები ნახვამდის. სპორტს იმედზე წარმოგიდგენთ კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. ამინდის პროგნოზის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე.
მოგესალმებით. ახალი კვირა დაიწყო და ნახოთ როგორი ამინდიგველი ხვალ საქართველოში. დავიწყოთ დასავლეთ რეგიონიდან. ქუთაისში მოსალოდნელია მზიანი დღე და სამხრეთის ქარი 4 მეტრი წამში. ჰაერის ტემპერატურა დღისით 31, ხოლო ღამით 13 გრადუსი დაფიქსირდება. უღრუბლად ჩაივლის დღე ოზურგეთში. ღამით კი შესაძლებელია წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 28, ხოლო ღამით 11 გრადუსი იქნება. ბათუმში ნავარაუდებია მზიანი დღე, ხოლო ღამით ნავარაუდებია ძლიერი წვიმა ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29, ღამით კი 16 გრადუსი იქნება. უნალექად ჩაივლის დღე ფოთში. დაუბეროს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი 4 მეტრი წამში. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29, ღამით კი 16 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში ვარაუდობენ მცირე მოღრუბლობას და სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარს 3 მეტრს წამში. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29 გრადუსამდე გათბება, ღამით კი 3 გრადუსი იქნება. მზიანი დღე არის მოსალოდნელი სოხუმში. ღამით იწვიმებს. ჰაერის ტემპერატურა დღისით 31 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 13 გრადუსი იქნება. მესტიაში დროგამოშობით მოიღრუბლება და დაუბეროს დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 20 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 6 გრადუსამდე დაიწევს. ამბროლაურში დღე უმეტესად უნალექად ჩაივლის. ღამით მოსალოდნელია წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 26, ღამით კი 10 გრადუსი დაფიქსირდება. ასევე უნალექად ჩაივლის დღე ჭიათურაში. ღამით მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 28 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით 10 გრადუსი იქნება. ახალციხეში დღისით შესაძლებელია მოღრუბლობა, ღამით კი მოსალოდნელია ძლიერი წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 27 გრადუსამდე გათბება, ხოლო ღამით 10 გრადუსამდე დაიწევს. ბორჯომში მოსალოდნელია მზიანი დღე, ხოლო ღამით ნავარაუდებია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დღისით 27 გრადუსამდე გათბება, ღამით კი 11 გრადუსი იქნება. ბაკურიანში დღე უმეტესად უნალექად ჩაივლის. ღამით შესაძლებელია წვიმა და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 18, ღამით კი 6 გრადუსი დაფიქსირდება. მზიან დღეს ვარაუდობენ გორში. ღამით დროგამოშობით მოიღრუბლება და იწვიმებს. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29, ღამით კი 11 გრადუსი იქნება. უნალექად ჩაივლის დღე ცხინვალში. ღამით შესაძლებელია ძლიერი წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 28 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 10 გრადუსამდე დაიწევს. გუდაუში ნავარაუდებია მზიანი დღე. ღამით კი მოსალოდნელია წვიმა და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 20 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით 7 გრადუსამდე დაიწევს. ასევე უნალექად ჩაივლის დღე ომალოში. ღამით იწვიმებს და დაუბერავს სამხრეთ-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 20 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 6 გრადუსამდე დაიწევს. დღის ბოლოს დროგამოშობით მოიღრუბლება ლაგოდეხში, ხოლო ღამით იწვიმებს. ჰაერის ტემპერატურა დღისით 27 გრადუსამდე გათბება, ღამით კი 14 გრადუსი იქნება. თელავში დღისით ვარაუდობენ მოღრუბლობას. ღამით ნავარაუდებია ძლიერი წვიმა და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 22, ღამით კი 14 გრადუსი დაფიქსირდება. გურჯაანში დღე უმეტესად უნალექად ჩაივლის. დღისით და ღამით მოსალოდნელია წვიმა ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29, ხოლო ღამით 16 გრადუსი დაფიქსირდება. სიღნაღში დროგამოშობით მოიღრუბლება. ღამით მოსალოდნელია ძლიერი წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29 გრადუსიდან ღამით 16 გრადუსამდე დაიწევს. რუსთავში მოსალოდნელია ღრუბლიანობის მომატება და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 29 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 16 გრადუსი დაფიქსირდება. დედაქალაქ თბილისში ნავარაუდებია მზიანი დღე და სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი 3 მეტრი წამში. ჰაერის ტემპერატურა დღისით 27, ღამით კი 14 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი ამინდგველი ხვალ საქართველოში მე სასიავნო საღამოს გესურვებ და ხვალამდე გემშვიდობებით.